მოგესალმებით მწარე პოდკასტი. საკმაოდ ხანგრძლივი პაუზის შემდეგ, რაც განპირობებული იყო ობიექტური გარემოებებით, მათ შორის ედგვარი ჟამიანობით, რომელიც გავრცელებული არის დღეს საქართველოში, დღეს გიბრუნდებით ერთი საინტერესო თემით, რომელიც დავაანონსე საკმაოდ დიდი ხნის წინ პოდკასტზე. ეს არის ერთ-ერთი შუა საუკუნეების ქართველი ისტორიული ფიგურის შესახებ. კერძოდ, ეს ფიგურა არის ისეთი, რომელიც საქართველოში აქმული არის უაღრესად უარყოფითად, მას ძალიან ბევრი დანაშაული ეს ფსხალებში დანაშაული მიუძღვის ქართველების და ზოგადად სახელმწიფოს წინაშე. და აი ჩვენ მინდა რომ დღეს განვიხილოთ ეს თემა. ჩემი სტუმარი არის ნიკა შონია და დღეს ჩვენ ვისაუბრებთ სადუნ მანკაბერდელზე, რომელიც აი საქართველოს ისტორიაში ერთ-ერთ სინონიმად ითვლება, გარკვეულ ავტორთა მიერ დანერგილი სტერეოტიპების გამო, როგორც აი ლიპარეთ ბაღვაში ამ შემთხვევაში, ან ძალიან გიორგი სააკაძეც ასევე ასეთი კონტროვერსიული ფიგურა. ომ იმათ თუ რაღაც დადებით იმას უძებნიან, სადუნი არის ყოვლად უარყოფითი ფიგურა. მოგესალმები ნიკა, როგორც მე ასევე ნიკამაც მოიხადა ეს ჟამიანობა გადაიტანა და სწორედ აი გადავწყვიტეთ ასეთი თემით დავბრუნებულიყავით. თანაც აი წინა პოდკასტი, რომელიც ჩვენ ჩავიწერეთ, ეს ეხებოდა საქართველოს სამეფო კარის თამაშებს, დავით აღმაშენებლის მემკვიდრეებს შორის დაპირისპირებას. საკმაოდ დიდი ინტერესი გამოიწვია და ვფიქრობ, რომ საქართველოს ისტორიაზე შუა საუკუნეებზე ბევრი ისეთი თემაა, რომელზეც შეიძლება მსგავსი საუბარი. ამ შემთხვევაში უკვე თითოეულ პიროვნების ბიოგრაფიაზე შეიძლება შედარებით მოკლე, მაგრამ საინტერესო პოდკასტების ჩაწერა. და საერთოდ ამ პოდკასტის, ამ პიროვნების ესე გამოკვლევა და პოდკასტისთვის მომზადება დავიწყეთ, მას შემდეგაც ნიკას გაუჩნდა ეს იდეა. რა, საიდან მოგივიდა სადუნზე, სადუნთან დაკავშირებით, რომ მე რამ გამოიწვია შენი ინტერესი და სურვილი რომ ამ თემაზე გვესაუბრო? რამ გამოიწვია და როცა ისტორიას, ესე იგი სკოლაში, როდესაც გავდიოდით ამ დემეტრე თავდადებულს, მონღოლებს და რაღაცებს, იქ სახელმძღვანელოში ამოვიკითხე სადუნის ჯერთი, ნუ შეფასებები ისეთი, როგორი საერთოდ სახელმძღვანელოში არ უნდა იყოს ჩემი აზრით. ჩაიურთოთ, რომ ესა ნიკა არის ისტორიის მასწავლებელი ერთ-ერთ სკოლაში, შეგვიძლია სკოლას დაასახელო, არქიმედეს სკოლაში, სწორედ არქიმედეს სკოლაში, მე-9 კლასში, როდესაც მივედით ამ თემაზე, ნუ იქ იყო მთელი ამბები, დემეტრე თავდებული თავის მხრივ, როგორც ეს ასე გმირი პერსონა, და მეორე მხრივ სადუნ მანკაბერდელი, ეს საშინელი მედროვე ლიქნელი უეროვნებო საშინელი ადამიანი, რომელიც სარგებლობს ყველაფრით, ყველაფერზე წამსვლელია, რათა საკუთარი ასე ვთქვათ დიდება, ფული, გავლენები მოიხვეჭოს, და ესეთი ისინი შემხვდა სადუნზე. და ნუ ეს იდეაში ჩემს ცნობიერებაშიც ეგრე იყო, რო ეგრე ვი, ანუ ეგრე რაღაც არ ვეთანხმებოდი ბოლომდე, მაგრამ ნუ ეს იყო ცნობილი ისედაც, მაგრამ ნუ ძალიან იყო ამ იმაში, რა ქვია, პარაგრაფში ასე ვთქვა, და მე ცოტა ჩავეძიე თვითონ უშუალოდ წყაროში, ჩავეძიე სადუნზე როგორ არის საუბარი, რა არის, და საკმაოდ ბევრ წინააღმდეგობრივ ისეთ რაღაცებს შევეჩეხე, რაც ვფიქრობ, რომ მაშინ მე დავფიქრდი, რომ ცოტა უსამართლოდ ექცევიან თქო ამ კაცს, და ნუ მე გაგიზიარე შენც. კი, მეც ადრე დაკვირვებული ვიყავი ამ პიროვნებაზე. ყოველთვის საერთოდ ისტორიის მსხვერპლი ისტორიული პირები მაინტერესებს ხომ იმ კუთხით, რომ რატომ არის ასე შეფასებული და რამე შეცდომას ხომ არ უშვებთ მის შეფასებისას, ან მეორე მხარე რა არის ამის, იმიტომ რომ ჩვენ როგორც ვთვლით, ისტორია არ არის თეთრი და შავი, და ეს стереотипული შეხედულებები, რომ არის კეთილი ადამიანი იქ და ბოროტი ადამიანი მარტო, და რაღაცა ძალიან ამარტივებს ამ ყველაფრის ახმას ერთი მხრივ, მეორე მხრივ კი ისტორიის იმ კომპლექსურობას და იმ რითიც არის საინტერესო, იმას ჩემი აზრით აცლის და უკარგავს თავიდან ბოლომდე, და ამავე დროს არ გვაძლევს საშუალებას, რომ გავიაზროთ ისტორია ობიექტურად. ამიტომ ვფიქრობ, რომ შეიძლება
ბევრი ადამიანი ვინც აიკითხავს ამ ისტორიულ წყაროებს თუ ისტორიკოსების ნაშრომებს შეიძლება ერთაზე დარჩეს და კვლავინდებურად ისეთ შეხედულება ქონდეს როგორც მანამდე ჰქონდა ან შეიძლება შეეცვალოს ბევრი მაგრამ ჩვენ გაგოცა წარმოგიდგენთ იმ ვისაუბროთ როცოდ ისე რომ გაჩვენოთ რა არსებობს და დაწერილი ამ თემაზე და როგორ აფასებენ ისტორიკოსები ამას და ჩვენ როგორ შეფასება შეგვიძლია გავუკეთოთ როგორი ინტერპრეტაცია. იმიტომ რომ არც აქ ამ შემთხვევაში ჩვენ არ ვართ ძალიან განებივრებულები რომ ყოველდღიურობის ისტორია ვიცოდეთ ასეთი ფიგურებისა როგორც იყო თქვა სადონ მანკაბერდელი მე-13 საუკუნის მოღვაწე, მაგრამ რა წყაროებიც გვაქვს იმის ფონზე მეტნაკლებად ვეცდებით რომ გარკვეული სურათი დავხატოთ ამ ადამიანისა შუა საუკუნოვან გარემოში და იმ სივრცეში და იმ გადმოსახედიდან და არა ამ შემთხვევაში თანამედროვე გადმოსახედიდან, იმიტომ რომ დღეს ძალიან ბევრი რამ შუა საუკუნეებში სხვაგვარად გვეჩვენება და ამიტომ არ უნდა გავიაზროთ ყველაფერი ისე როგორც დღეს წარმოგვიდგენია, ან მაშინდელი ადამიანის აზროვნება და თანამედროვე ადამიანისა არ უნდა შევადაროთ ერთმანეთს, არც სახელმწიფოებრივი წყობით, არც სოციალური, არც ეკონომიკური და არანაირი კუთხით. იმას ყველაფერს თავისი ჩარჩოები გააჩნია თავისი ეპოქისა. ჩვენ შევადგინეთ სადუნის დანაშაულების სია, რომელსაც წარუდგენთ სადუნს და ვეცდებით რომ შემდეგ ამ წყაროების ფონზე და წარმოვადგინოთ თუ რა შეედება მას ბრალი ვინ იყო საერთოდ. ჯერ მოდი თავიდან პირველ რიგში დავიწყოთ სადუნის ვინაობით და მე გადავიდეთ უკვე მის მოღვაწეობის ამ დანაშაულებზე. საერთოდ შენ აღნიშნავდი ხოლმე რომ შუა საუკუნეებში ერუნების ცნება რომ აი ეს არის ქართველი, სომეხი, ქურთი თუ ასე შემდეგ იმ თემაში რომ თქვა ფისენი არის საქართველოს მეფის ვასალები ხო ფეოდალებზე როცა საუბრობთ ხოლმე იქ არიან ხარგძელები, ჯაყელები, იგივე კახაბერიზები, აბულეთიზები და ასე შემდეგ ძალიან ბევრი საგვარეულოა რომელიც ზოგიერთზე ვიცით რომ არის ქართული წარმომავლობის, ზოგიერთი არის სომხური, ზოგიერთი არის გასომხებული ქურთი და ძალიან ბევრი რამ. აი რატომ შენი აზრით რატომ ექცეოდა საქართველოს და ქართული ისტორიკოსებისგან ამას დიდი ყურადღება და აქვს თუ არა მნიშვნელობა ამას რეალურად აი იმ გარემოში და იმ სივრცეში რომელზეც აი ეს ისტორიული ამბები ხდება. საერთოდ ეს სწორედ ამ პოდკასტში ჩვენ ოდესაც საგუნზე ვისაუბრეთ. Ну, პირველ რიგში ხა ადვოკატური ის არ იქნება რომ გინდა თუ რა გავამართლოთ სადუნ მანკაბერდელი. აქ სადუნ მანკაბერდელის შეფასების თავარ პრობლემაში ის გამოიკვეთება ხოლმე რომ საერთოდ ანუ ისტორიოგრაფიაში რა პრობლემები ჩნდება და რა არასწორი ინტერპრეტაციები და არასწორი ასე ვთქვათ აქცენტები კეთდება ხოლმე. და თავარი ყველაზე მართლა ყველაზე ესეთი არასწორი აქცენტი არის სადაურობაზე, როდესაც ვაპარაკობთ. აი სადაურია სადუნ მანკაბერდელი. არის ის თუ არა ქართველი, ან არის ქურთი, არის სომეხი, ანუ ეროვნებაზე მიდის ხოლმე მთელი ჯაბაასი და ბოლოს იქამდე მივიდა ქართული ისტორიოგრაფია, რომ აი როგორც რაღაცა უეროვნებო ადამიანი. ოღონდ უეროვნებო ადამიანი ამ შემთხვევაში გულისხმობა კაცი, რომელსაც არ აქვს არანაირი ინტერესი, არანაირი სიყვარული სამშობლოსი, რომელთვისაც მხოლოდ მნიშვნელოვანი არის საკუთარი გავლენის გაზრდა, გამდიდრება და რაგზით გააკეთებს. ამას არანაირი მნიშვნელობა არ აქვს. ეხლა ასეთი ადამიანი რომ წარმოვიდგინოთ დღევანდელ სამყაროში, როდესაც არსებობს ასე ვთქვათ ეროვნული სახელმწიფო, ხო? როდესაც იდეაში ერთგულების ობიექტი უნდა იყოს სახე ქვეყანა, კონსტიტუცია, კანონი, ხო? და არა პიროვნება წესი და რიგი. თუმცა თანამედროვე საქართველოში ჯერ კიდევ ვერ მივედით მაგ გააზრებამდე, რომ პიროვნების ერთგული კი არისო არამედ ქვეყნისა, მაგრამ დღეს კიდე შეიძლება რაღაცა ამას ჰქონდეს საფუძველი, მაგრამ შუა საუკუნეებში საერთოდ რამდენად ენიჭება თვითონ იქ იმ ხალხში აი ამ ეროვნებას მნიშვნელობა, ეს არის საინტერესო და მნიშვნელოვანი. მარტო საქართველოში კი არა, ზოგადად მაგ დროს რამდენად მნიშვნელოვანი არის ეროვნება. რამელიმე პასპორტში უწერია რომ ანუ სადუნი არ არის ქართველი და ვიღაცა ქართველია თუ რას ნიშნავს საერთოდ ერი. შუა საუკუნეებში პირდაპირ შეგვიძლია ვთქვათ, რომ გადავხედოთ ისტორიას არა მარტო ქართულს, ერთგულების ობიექტი ადამიანისთვის მეტწილად არის მეორე ადამიანი. ხელშესახები, ცოცხალი ადამიანი, პიროვნება.
და არა რაღაც ბუნდოვანი ცნება ეროვნული სახელმწიფოსი. იმიტომ რომ თვითონ ეროვნული სახელმწიფო არ არსებობს ხო ამ დროს შუა საუკუნეებში. ამ დროს ურთიერთობა ძალაუფლება აგებული არის პიროვნებებს შორის ურთიერთობაზე და პიროვნებებს შორის დამოკიდებულებაზე. არის მეფე და აა მეფეს ყავს სიტყვაზე ვასალები, ხო? და ის ვასალი არის ამ მეფის ერთგული. და თუ სიტყვაზე მეფე არ მოიქცევა ისე როგორც მას შეშვენის, თქვათ, ხო? შეიძლება ეს ვასალმა მას ზურგი შეაქციოს და საერთოდ დაუპირისპირდეს კიდეც. ქართულ ისტორიოგრაფიაში ასეთი ადამიანი აუცილებლად არის ერის მოღალატი. ანუ მეფესთან დაპირისპირებული ადამიანი არის ერის მოღალატი. მაშინ, როდესაც მეფე და ერი შუა საუკუნეებში სრულიად განსხვავებული მოცემულობებია, ხო? საერთოდ ერის მოცემულობა არ არის. აქ უფრო შეიძლება რელიგიით განსაზღვრო ადამიანის კუთვნილება, ხო? უფრო მეტად ვიდრე ეროვნებით და წარმომავლობით. თუ იქნება ქრისტიანი, იმას პრინციპული მნიშვნელობა სიტყვაზე შეიძლება აღარ კონდეს, ქურთია, ყოფილი, სომეხია, ბერძენია თუ სადაურია, ხო? და რადგან ერთგულების ობიექტი ამ შემთხვევაში არის ადამიანი, პიროვნება და პიროვნებებს შორის არის ურთიერთობები, ამიტომ ეროვნებას საერთოდ აღარ აქვს პრინციპული მნიშვნელობა. ეროვნებებს რო ჩავყვეთ ეგრე, მით უმეტეს მართველ ფენებში, ხო? ვინ გამოდის წმინდა ქართველი? რომელი საქართველოს, რომელი მეფე გამოდის ეგრე წმინდა სისხლის ქართველი? ხო? ვერც ერთი ვერ გამოვა და საერთოდ ვერც ერთ ქვეყანაში ვერ გამოვა მართველი ფენა, გინდა ფეოდალი იქნება ეს თუ გინდა მეფე, წმინდა სისხლით რომელიმე ეროვნების მქონე. იმიტომ რომ მოცნება, მოცემულობა ეროვნებისა არ არსებობს. იგივე რომ გადავიდეთ ახლა ევროპაში, ხო? საუბარში შენ კარგი მაგალითი მოიყვანე, ბურგუნდიელები, ფრანგები არიან, ესე რომ ჩავთვალოთ, ხო? ფრანგია ბურგუნდიელი, მაგრამ რამდენი ბურგუნდიის герцоგი ვიცით, რომელიც საფრანგეთის მეფის წინააღმდეგ იბრძვის. იმიტომ რომ მას სხვა ინტერესი აქვს, იმიტომ რომ მისთვის ეს ფრანგობა არ არსებობს. ის არის ბურგუნდიელი. როგორც აქ, ეხა რამდენი ქართველი ვიცით, რომელიც მეფის წინააღმდეგ იბრძვის, რამდენი ქართველი ვიცით იდეაში, რომელიც სიტყვაზე მონღოლებთან გარბის და მონღოლების დახმარებით ცდილობს თუნდაც თავის ძალაუფლების გაზრდას და პირიქით მეფის ხელისუფლების შევიწროებას. და ის რომ ფეოდალი ცდილობს სიტყვაზე თავისის გაზრდას ძალაუფლების და ეს ყველაფერი ლოგიკურად ბუნებრივად ხდება მეფის ხელისუფლების შესუსტებაზე, აქ რა მნიშვნელობა აქვს ადაური იქნება. თანაც ეს არის. აქცენტიც კეთდება ხოლმე ეროვნებაზე მაშინ, როცა პიროვნებაზე გინდა ცუდის დაწერა. კი ბატონო, ცუდის დაწერა და ხაზგასმა იმის, იმ შემთხვევაში სადუ მანკაბერდელზე ხაზგასმა იმისა, მაგალითად ჯავახიშვილი უსვამს ხას, რომ ეს არის, ესე იგი, გასომხებული ქურთი. და პლუს მონღოლების სამსახურში ჩამდგარი გასომხებული ქურთი, რომელიც საქართველოსში ცდილობს და რაღაცებს ჩალიჩობს, რომ საკუთარი ძალაუფლება განადიდოს და ასე ვთქვათ, რყნის მთელ ერს. ხო? ამ და რატო ესმება ხა, რატომ ესმება ხა იმას, რომ ქართველი არ არის ეს? იმიტომ რომ რაღაც ქართველი არ შეიძლება ესეთი იყოს. ან პირიქით ამით ყველაფერი ცხადია, ხო, რადგან გათურქებული სომეხია და თან მონღოლეთში მოღვაწეობს, ხო? ანუ უეროვნებოა. ანუ უსამშობლოა, ანუ არაინტერესებს, არა აქვს, ესე იგი, სამშობლო როგორც ეს უმაღლესი ღირებულება არ გააჩნია და ამიტომაც გასაგებია, რომ ასეთი ცუდი ტიპია. და სინამდვილეში რა მნიშვნელობა აქვს ეროვნებას? როდესაც ეგრე თუ ჩავყვებით, ძირძველი ქართველი, ქართული საგვარეულოები შეიძლება ვნახოთ, რომლებიც სადუნზე უფრო მეტ ზიანს აყენებენ ქვეყანას, ვიდრე სადუნი აკეთებს, ხო? ამიტომაც ის ერთი ჩეული აღნიშნოთ აქ, რომ თვითონ ეს ფეოდალური საგვარეულოები, მათ შორის სამეფო დინასტიები, თავიანთი ძალაუფლების გასამტკიცებლად ხშირად თვითონ იბრალებენ, რომ ისინი არ არიან აქაურები, უცხოელები არიან. ეს ძალიან დამახასიათებელი არის შუა საუკუნეების დინასტიები. თვითონ ბაგრატიონები იძახიან, რომ ისავართო, რა ქვია, დავით წინასწარმეტყველის შთამომავლები ვართო. ეგრე რომ მიუყვეთ, ებრაელები ყოფილან ისინი, რა ქვია, ბაგრატიონები, ანუ არანერი პრინციპი იგი რომ ვახტანგ გორგასალი, ხო? სად იმას, რა ქვია, რა ქვია, იმ გნებროც და ვეგანი საგვარეულო, ხო? და თავის თავს. ხო, ამიტომ მათთვისაც იმ ეპოქაში არ აქვს ასეთი პრინციპული მნიშვნელობა ეროვნულობას და ჩვენ რატომ უნდა ვეძებოთ? ცირა არის, არსებობს გარკვეული იდენტიფიცირების მარკერები, იდენტიფიკაციის მარკერები, მაგრამ ეს მარკერები არის უფრო სხვაგვარი, ვიდრე დღეს
ჩვენ ახლა გვაქვს ჩამოყალიბებული ეს უკვე ერი, როცა ჩამოყალიბდა და მას ეს ყველა მარკერი ერთობლივად შექმნა უკვე 19-20 საუკუნეებში არის, როცა ერები მართლაც ეროვნულ სახელმწიფოებად ყალიბდება ეს დაწყებული ევროპული ქვეყნები საქართველოს შედარებით კიდევ გვიან, იმიტომ რომ ჯერ კიდევ ვილია ჭავჭავაძის ნაწარმოებებში ვაწყდები ჩვენ ამის პრობლემას, რომ ის ვერ ხედავს ერთიანობას და ინტეგრაციას ქართველებს შორის, უყურებს რომ არ თვლიან თავს ქართველებად, იმას ის ფიქრობს რომ გურულია, ის ფიქრობს იმერელია და არც ფიქრობს რომ საერთოდ ქართველია ის რა იმ მომენტში. კი, ის რაღაც საერთო ის აქვს მათ ენა, პირვალოცვა, რაღაცა შემდეგ ეს ყველაფერი აერთიანებს და ეს კულტურული მარკერები იყო, რომელიც კავკასიაშიც მაშინ არა მხოლოდ ქართველებს, არამედ სხვა ხალხებსაც, რომელიც კავკასიაში ცხოვრობდნენ, ამ ქართულ სივრცეში აქცევდა. თუნდაც ანბანი, ქართული ანბანი, რომელიც მე-19 საუკუნეებში არის ფაქტობრივად ყველგან გამოყენებული თერ ჩრდილოეთ კავკასიაშიც და სამი ამიერკავკასიაშიც, იმიტომ რომ ხალხი, ვისაც არ ქონდა თავისი დამწერლობა, იყენებდნენ ქართულს. ჩრდილო კავკასიაში დღესაც ბოლო პერიოდში რამდენიმე წარწერა იპოვეს ავარულ ენაზე და სხვადასხვა ენებზე, მაგრამ ქართული ანბანით არის შესრულებული. ეს ნიშნავს რომ ხელა როგორ ცელდებოდა ეს ქართული კულტურული ის ასევე პოლიტიკურ გავლენაზეც მიუთითებს თავისთავად საქართველოს, რომელიც ნამდვილად იყო ამ პერიოდში. ასე რომ აქ უფრო სხვაგვარი რაღაცა სივრცე ხაზავს უფრო სხვა ნიშნები, ვიდრე დღეს გვაქვს ჩამოყალიბებული. ეს არ არის რაღაცა დროშა, ჰიმნი და გააჩერებ ადამიანს და რო კითხავს სადაური ხარ და იმან რო კითხავს რომ მე ქართველი ვარ და ჰიმნის სიმღერა რო დაიწყოს, ეს ამ მოქალაქეობის არცი არ არის, მოქალაქე არ არსებობს როგორც ასეთი. მოქალაქე არ არის, მით უმეტ ეს არ არის არც ძველბერძნული პოლისი ამ შემთხვევაში. ეს არის შუა საუკუნეების ფეოდალური საზოგადოება, რომელიც საქართველოში საკმაოდ ბევრი მკვლევარია, რომელიც იკვლევდა სხვადასხვა დროს, მაგრამ ფიქრობ რომ ჯერ კიდევ ძალიან ბევრი სამუშაოა საქართველოსში ფეოდალიზმის ჩამოყალიბებასა და მის ფორმებზე. ახლა რაც შეეხება თვითონ სადუნის ბიოგრაფიას, მოკლედ რომ ვთქვათ, თუ რა ვიცით, ყველაზე მოკლე ვარიანტი რა შეიძლება იყოს აი სადუნის შესახებ, რომ ბიოგრაფია წარმოადგინოთ. ვიცით რომ ის იყო როგორც ჯავახიშვილი და შემდეგ წერენ იყო სომხეთის, ანუ ამ შემთხვევაში სომხეთი, სომხურ ტერიტორიები იყო საქართველოს შემადგენლობაში ამ დროის ამ პერიოდში, იყო ავაგათაბაგის ქვეშევრდომი, იქ ენები იყო ნიჭიერი ადამიანი, როგორც ცნობილია, ამას ისინიც კი ვერ უარყოფენ, ვინც თავიდან ბოლომდე ლანძღავენ იმას სადუნს. ხო, განათლებული ადამიანი იყო, რომელიც მოღოლებთან დაამყარებს კარგ ურთიერთობას, იქ თარჯიმნობს, კარგ მეომრადაც აჩვენებს თავის თავს, მოჭიდავეც არის შესანიშნავი ასევე და ძალიან ბევრი რაღაც კარგი თვისებები გამოირჩევა, ამის გამო მოიპოვებს მოღოლთა მოღოლების კეთილგანწყობას და ამ კეთილგანწყობას შემდეგ, როგორც ჩვენი ისტორიკოსები წერენ, იყენებს თავისი ძალაუფლების დასამყარებლად საქართველოში. და ამ მოღვაწეობს ის დავითულუს დროს იწყება მისი მოღვაწეობა და სარგის ჯაყელის დროს და ამის შემდეგ გრძელდება დემეტრე თავდადებულის დროს არის ძირითადად დასაკვირველია მისი მოღვაწეობა დემეტრეს პერიოდს უკავშირდება. ასევე მან დატოვა შემდეგ მემკვიდრე თავისი უთლო ბუღა, რომელიც ასევე საინტერესო ისტორიული ფიგურაა და მასაც გვექნება დღეს საუბარი. და აი ამ თავისი მოღვაწეობის მანძილზე მას სწორ მემატიანეები, სომხები, ქართველი ავტორები და შემდეგ და ასევე სხვა შორის მუსლიმი ავტორით, მათ შორის რაშიდადინიც კი ახსენებს სადუნ მანგაბერდერს, ბევრ ამას წერენ, კარგსაც, ცუცაც, მაგრამ რატომღაც ქართულ ისტორიოგრაფიაში ძირითადად აქცენტი არის ხომ გაკეთებული რაც უარყოფითი, სადმე რამე გაჟღერებულა სადუნზე. ან უარყოფითი, ანუ არის ფრაზები, იგივე მას რო კითხულობ, ნარკოვებს რო კითხულობ რა და ამონარიდია ჟამთააღწერელი. ჟამთააღწერელთან ძალიან ბევრჯერ ხვდება სადუნი და ნუ მთავარი წყარო სადუნ მანკაბერდელზე ჟამთააღწერელია და იწარმოიდგინე რომ იყოს წინადადება ფრა რაღაც, ანუ ორ წინადადებიანი რაღაცა პასაჟი, რომელიც საუბრობს მანკაბერდელზე და ამოიღო იქიდან მხოლოდ ის და ანუ როგორ დაამონტაჟო ასე ვთქვათ რაღაცა ტექსტი დაამონტაჟო ისე და ის ნაწილი ამოიღო რომელიც შექმნის უარყოფით დამოკიდებულებას ადამიანზე. ანუ რაღაცა მიზანმიმართული ესეთი გარშავება, განსაკუთრებით ეს ჩანს
ნარკოვებში. ამონარიდები არის მხოლოდ ის, რომელიც ერთი შეხედვით გაძლევს შთაბეჭდილებას, გაქვნევინებს ისეც, რომ ეს არის ცუდი ტიპი. და ის მერე რაღაც კარგი რომ მოყვება, იმაზე საუბარი არ არის ხოლმე. სამწუხაროდ. ის პურვილი იქნება რაღაც. რატო ეგ არ ვიცი. და მის მოღვაწეობაში ეს გადავხედოთ, აი ხუთი ასეთი დანაშაული შეგვიძლია გამოვყოთ, რომელიც ჩვენ ჩამოვაყალიბეთ და გავაერთიანეთ ბევრი რაღაცა, თუ რომ ისე შეიძლება უფრო დიდი სია გაკეთდეს, იურისტი რო დასვა და იმ დროის თიაფასები არა, იურისტი ამას ხერს ვერმეთერში ვერფეში ვერ დადებს ბრალს პრინციპში, ესე გამოდის. ჩვენ უფრო სხვა სტანდარტებით უყურებთ, აქ რაღაც ეროვნულობის მტერი და ასე შემდეგ, უფრო მსგავსი ისა. პირველი, რაც სადუნს ბრალდება, ეს არის ასეთი ცნობა, რომ სადუნმა დემეტრე თავდადებულის, დემეტრე მეორის გამეფების დროს, თორსა ძირეწლოვანი იყო მეფე, ტერიტორიები დასტუა მეფეს. ეს არის პირველი, სადუნის პირველი დანაშაული. ტერიტორიები დასტუა მეფეს. აი შემი აზრით, რა სთან გვაქვს საქმე აქ? რა როგორ დასტუა მეფეს? როგორ შეიძლება დატყუო მეფეს ტერიტორიები და საერთოდ რატო ის დანაშაული, ან რა იგულნა გულისხმობდეს ტერიტორიების დატყუებაში? ხო, არ ვიცი, ესე არის, რომ დემეტრე მეორემ გამოსტყუა ქალაქები თელავი, ბელაქანი, დმანისი, კარი. და ანუ გამოსტყუა ჯერ რას ნიშნავს? ანუ არც მუქარა გვაქვს, ხო? იმიტომ რომ არც დაწერია რომ დააძალა, ანუ რაღაცა მოატყუა დემეტრეს. ნუ ესე იგი ივანე ჯავახიშვილი გვეუბნება, რომ ესე იგი მცირეწლოვანი იყო ამ დროს დემეტრე და ისარგებლა ამით და რაღაცეები მოატყუა და იმას ქნა, რა ქვია, წაიღო თავისთან ეს ტერიტორიები და ნუ დასტყუა, არ ვიცი როგორ უნდა ახსნა, გამოსტყვა, რაღაცა მოატყუა. ამან ასე აღნიშნავენ ხოლმე, რომ თითქოს როცა ხარკი მოითხოვა მოღოლებმა, როცა ხარკი მოითხოვეს, მისი გადახდა არ შეეძლო იმას მეფეს. ამან შესთავაზა, რომ ხო, სანაცვლოდ შესთავაზა, რომ გადაიხდიდა ამას, მოახერხებდა გადახდას, ოღონდ უნდა მიეცა მეფეს დმანისი და მისი შემოგარენი და ასევე ყარსიც. აქ რასთან გვაქვს საქმე შენი აზრით? ეხა მოდი ესეთი რაღაცა ვთქვათ. ჯერ ერთი ის, რომ პირდაპირ წაროში არ წერია, რომ მოდი მე გადავიხდი ამას და სანაცვლოდ შენ მომეცი თელავი. ეგეთი ის არ არის აგებული ჯაჭვი, ეს მერე ინტერპრეტაციის საკითხია და ესეთ რაღაცა წერია, რომ ესე იგი ну да თვითონ დემეტრეზე არის ჯერ საუბარი წყაროში, როგორ ესე იგი დემეტრეს კაიკაცობაზე, როგორ გადაიცვამს ღარიბულად ამიმეებს, რაღაცა დადის ქუჩაში ეხმარება რაღაცებს და ყოვლით განშვენებული იყო დემეტრეო, გარდა იმისაო, რომ ესე იგი სადუნი იყო ძალიან განდიდებულიო და დაიურვა მეფის დიმიტრისგან თელავი და ბელაქანი და მრავალნი ქვეყანანი. და აი ეს არის გამოსტყუა თელავი და ბელაქანი. და იგივე ნარკოებში რო კითხულობ, მორჩა აქ ეს თავდება წყაროდან, ეს ამონარიდია და მე გრძელდება, რომ როგორი ესე იგი მედროვია ეს კაცი, მაგრამ საქმე რაშია? წყაროში რო გავაგრძელოთ კითხვა, ესე არის რა, ნუ დაიურვა მეფისაგან თელავი და ბელაქანი და მრავალი ქვეყანანი და სადუნი კეთილად განაგებდა საქმეთა საქართველოსად. რამე თუ დღეთა მისთა არა იქნებოდა თათადაგან ძალი და უსამართლო არცა დიდთან ნოითაგან არცა ელჩთაგან და ესრეთ აღშენდა საქართველო. მოდი ახლა ახალ ქართულად რომ ვთქვათ, დემეტრე მეორემ დაიურვა, არ ვიცი რატო არის მაინცდამაინც გამოსტყუა, თელავი, ბელაქანი და რაღაც კიდე ტერიტორიები და ამ ტერიტორიებს ის კეთილად განაგებდა და მის დროს ამ სივრცეში იყო შვიდობა, იმიტომ რომ არავინ არ შედიოდა იქ ჯარით, არც ნოინი, არც ელჩი და ამიტომ აღშენდა საქართველო. ეხლა ეს საკითხი, ნუ პირდაპირ წერია, რომ კაი ყოფილა, ანუ რა გააფუჭა? სადუნმა ამით რამე გააფუჭა? თუ ის გააფუჭა, რომ მაინც და მაინც მისი არის ეს ქალაქები და არა სხვისი. მე მგონი შუა საუკუნეების ფეოდალურ სამყაროში ყოველთვის ვთანხმდებით, რომ რაღაცა ვიღაცისია, ხო?
მით უმეტეს როდესაც თან ეს მეფისგან ბოძება ხდება სწორედ ამ პრინციპით რა. მისი ვასალისთვის მას შეუძლია მიწების გადაცემა ამ შემთხვევაში, ეს არის მეფის მთავარი ფუნქცია მთავარი პრეროგატივა მეფისაგან, რომ მეფე და თუ მე ამ მიწას ის კეთილად მართავს და არ აოხრდება ის ტერიტორია და პირიქით აღშენდება საქართველო, რატომ არის ეს ცუდი კონტექსტი? მეორე, იქნება და ეს როდესაც ხარკის გადახდაზე არის საუბარი და ამ ტერიტორიებს საიდან იხდის ამ ხელა ფულს, სადუ მანკაბერდები. იქნება იმ ტერიტორიებიდან აკრებს ამ ხარკს, რომელსაც საერთოდ შუა საუკუნეებში მთავარი პრობლემა როგორც წესი ყოველთვის არის მენეჯმენტი. ხო? იმიტომ რომ ძალიან რთულია შეიძლება ფურცელზე იდეაში რაღაცა პოტენციალი გქონდეს, როგორც სამხედრო პოტენციალი, ისე ფინანსური პოტენციალი, მაგრამ სუსტი მენეჯმენტის გამო, ბერკეტების არქონის გამო ეს პოტენციალი ვერ გამოიყენო, ხო? ვერ შეკრიბო იმდენი ხალხი, რამდენიც საჭიროა, ვერ შეკრიბო იმდენი ფული, რამდენიც საჭიროა და ამას ჭირდება კარგი მენეჯერი. ასე ვთქვა, ჩვენ სცენაზე რო ვთქვა, ხო? და ეს ტერიტორიები ზუსტად რადგან იმ კონტექსტშია, რომ ხარკის აკრეფის ფასეხება, შეიძლება სწორედ სადუნ მანკაბერდელი ის ადამიანი, რომელიც აი ამ ტერიტორიებიდან ახერხებს ამ ფულის შეგროვებას და გაგზავნას იქ, სადაც საჭიროა, ანუ მონღოლებთან და შესაბამისად მეორე აქ არანაირი პრობლემა აღარ იქნება და არც შემოსევა და არც არაფერი. ამიტომ ამოიღო აქედან მხოლოდ ის, რომ დაიურვა მეფისგან ტერიტორიები და მეორე ის აღარ თქვა, რომ აქ ყველაფერი მეორე კარგად არის და არაფერი ცუდი არ ხდება თათართაგან, ანუ მოგოლთაგან, ეს ყველაზე მარტივად რო ვთქვა, არის უსამართლო და მეტი არაფერი. თანაც რა არის, აი ეხლა ეს მიწები რომ გადაეცა იმე ისეთი გვარის წარმომადგენელი, ან ორბელისთვის, ან კახაბერიძისთვის, ან აბულეთიძის თუ ასე შემდეგ, ეს უფრო ნაკლე პრობლემად იქნებოდა დარწმუნებული ვარ ამ მემატიანეებისათვის, ვიდრე ის რომ სადურმა მიიღო ამ შემთხვევაში და ის ახერხებს. თანაც ეგ ერთი დეტალი კიდე აღნიშნული, რომ მან მიაღწიაო, რომ რამდენიმე წლით მონღოლური გადასახადისგან 9 წლით, უბრალოდ უძრავ-მოძრავი ქონების ანუ გაათავისუფლა გადასახადისგან. Ну, რა ვიცი, ეს უარყოფითი კონტექსტით არ ვიცი ხო რატომ არის. იმიტომ, რატომ იცი, რომ ეს მამას ქვეყნისთვის კი არაკეთებს, არამედ ამას აკეთებს თავისთვის. ხო და რა ვიცი, სად ნახა ამ ხალხმა ის ფეოდალები, სადმე მაგალითისთვის მეც ხო უნდა ყავდეთ ფეოდალური საგვარეულოები, რომლებიც არაფერს არაკეთებენ საკუთარი თავისთვის და საკუთარი ოჯახისთვის და საკუთარი ასე ვთქვათ დინასტიისთვის და ყველაფერს აკეთებენ მეფისთვის და იმისთვის, რა ქვია, ქვეყნისთვის. ანუ ასეთი ფეოდალები სად არიან, რომელთაც შეიძლება შევადაროთ სადუნ მანკაბერდელი და ვთქვათ, რომ აი სადუნი რა ხე, რა ცუდად იქცევა, როცა სხვები რა კარგად იქცევიან, ვინ ჯაყელები, ორბელები, იგივე კახაბერიძეები, ბაღვაშები, თუ აბულეთიძეები, თუ ვინ იქცევა მასე. როგორცაც, როგორ მოქცევასაც რატომღაც ვთხოვთ სადუ მანკაბერდელს, რომ რატო აკეთებს ამას თავისთვის და რატო არაკეთებს ამას ქვეყნისთვის. ან შუა საუკუნეებში რას ნიშნავს თავისთვის და ქვეყნისთვის? ო, სადმე ჩვენ ვნახეთ, რომ მეფის წინააღმდეგ მიდის, სადმე ჩვენ ვნახეთ, რომ მეფეს ეწინააღმდეგება სადუ მანკაბერდელი, საერთოდ როგორ ჩნდება ასპარესზე სადუ მანკაბერდელი, ხო? არის თარჯიმანი დავით ულუსი, რომელიც აწყობს ჯაყელთან ერთად აჯანყებას და მეორე დაბარებულია იქ და პირდაპირ გვეუბნება მემატიანე, რომ ტკბილად მეტყოლებდა, ანუ რაღაცებს ცვლიდა იქ და ისე ფაქტობრივად იყო ადვოკატივით, რა. ჭალებს შორდოდ აპრავებდა დავითის აჯანყებას და დავითი რომ ძიმეთ საუბრობდაო და აგერ ამ კაცმა როგორ გადაუკეთა და რა მოიგონა იმის წინაშე, რა ქვია, ყაენის წინაშე დაილაპარაკა, ნახეთ რომ აშკარად შეეცვალა დამოკიდებულება მეფის მიმართ და ნუ მე კი მოუსწრო იმ მომმაც, რომელშიც აპატიეს დავითს. ანუ ესე ჩდება პირველივე, საიდანაც ჩდება მეფის მხარესა. მაგრამ აქაც ამ შემთხვევაშიც პირდაპირ საუბარი არის იმაზე, რომ ამას აკეთებს იმიტომ, რომ არის მედროვე, ამას აკეთებს იმიტომ, რომ ასე ვთქვათ, თავისი ძალაუფლება გაზარდოს. დამისახელეთ ერთი ფეოდალი, რომელიც
შუა საუკუნეებში არ ცდილობს საკუთარი ასე ვთქვათ მდგომარეობის გაუმჯობესებას ვინმე დამისახელოს. და იცი რა არის შესაძლოა ეს თარჯიმნობაზე ისიც შეიძლება აღიმჩნიოს, რომ მისი სახელი სადუნს სხვადასხვანაირად გარმარტავენ ხოლმე, რას ნიშნავს და მონღოლური სიტყვა მაგალითად რომ მეგობარს და დაახლოებულ მკაცს ნიშნავს, მაგრამ ასევე სულხან-საბას გარმარტებით სადუნი არის სხვადასხვა ენის მცოდნე ადამიანი. ანუ შესაბამისად რაღაცა ურგვარი ის აქვს რა ამ სახელის მნიშვნელობა, თან მეგობარია და თანამებრძოლი მონღოლებზე, თან თარჯიმანია და ბევრი ენის მცოდნე არის. ეს სახელი აი მე გამახსენდა იმისი ბეჭდების ზანებელში არის ძალიან ხშირად ასეთი რაღაცა, რომ ერთი სახელი ზოგჯერ ნიშნავს ორ სხვადასხვა რაღაცას, სხვადასხვა რასის ან ხალხის ენაზე. მაგალითად ორ თანკიო არის, იმის კოშკი აქვია, სარუმანის კოშკი, ის ცბიერ გონებას ნიშნავს როჰანელების ენაზე და რაღაცა იმას ჯადოქრის კოშკს რაღაცას ნიშნავს ელფების ენაზე და ასე შემდეგ. ანუ რაღაცა ერთ სახელს შეიძლება სხვადასხვა განმარტება კონდეს, მაგრამ აი მაგალითად ივან ჯავახიშვილი ამბობს, რომ საქართველოსიო ეს სახელი აშკარათო მოეჩვენათო ნატურო, ანუ სადუნი არის ბევრი ენის ცოდნე, თარჯიმანი და დამკვიდრდა ამ ფორმითო და შესაბამისად იმითო უწერია სულხან საბასაცო ალბათ სადუნი როგორც თარჯიმანი და მრავალი ენის მცოდნის აღნიშნელი. მაგრამ მას არ ქონდა მარტო ეს ღირსება მონღოლთან გამოჩენილი, იყო კარგი მეომარი. რაშიც გვაარწმუნებს ჩვენ რაშიდედინის ცნობაც, ამ ცნობის მიხედვით, როცა ჰულაგუ ყაენი ლაშქრობდა ირანის ტერიტორიაზე, ლაშქრობდა ერაყში, ბაღდადის აღების შემდეგ ხდება უკვე ეს ამბები, ჯერ ალეპო აიღეს, შემდეგ უკვე მონღოლებმა და ერთ-ერთ ბრძოლაში ალყაში უბრალოდ დაიჭრა სადუნი, რომელიც იბრძოდა მონღოლთა მხარდამხარ. როგორც აღსანიშნავი არის, რომ აი თუ სადუნი ამ შემთხვევაში იბრძვის აქ მონღოლებთან ერთად და მონაწილეობს ამ ლაშქრობებში, ასევე მონაწილეობენ სხვა ქართველები. სადუნი არ არის გამონაკლისი, რომ რაღაცა აქ დაუმეგობრდა. ერთი სადუნი თუ არ იქნებოდა იქ რა? იქ ქართველებთან ბევრნი არიან, იმიტომ რომ ქართველებს ევალებოდათ მონღოლებთან ერთად ლაშქრობა, ზოგადად ჰულაგუს ლაშქრობებში, რომელიც მან მოაწყო იქ ბაღდადის სახალიფოსა და შემდეგ უკვე ეგვიპტის მამლუქების წინააღმდეგ ქართველები საკმაოდ დიდი რაოდენობით მონაწილეობდნენ, ბევრნი იყვნენ წასულები ამ ომში, დავითულო იყო მათ შორის, თვითონ მეფეც იყო წასული, მონაწილეობდა ამ ლაშქრობებში, თავიც გამოიჩინა ქართველებმა ბაღდადის აღების დროს, განსაკუთრებით გამოიჩინეს თავი, ერთ-ერთი პირველები იყვნენ, ვინც კედლის გააკეთეს, როგორც მახსოვს გვირაბი გაიყვანეს და როგორც ზოგადად ქართულ პოლიორგეტიკის დამახასიათებელი იყო ეს მეთოდი, შეაღწიეს ბაღდადში და შესაბამისად თავი გამოიჩინეს მონღოლებთან ერთად ომებში. შესაბამისად რაშიდედინის ეს ცნობა, სადაც მოხსენიებული არის ეს სადუნი, მაგალითად კაციტაძეს ავტორს, რომელიც დავით კაციტაძეს, რომელიც წერს ამ შესახებ, მიაჩნია, რომ ეს არის სწორედ სადუნ მაკაბერდელი. იმიტომ რომ სხვა სადუნი ამ პერიოდის ისტორიულ წყაროებში არც მოიხსენება და თანაც აი ასე მონღოლებთან ასოცირებული. თან ქართველებთან და მონღოლებთან ერთდროულად ასოცირებული ერთადერთი სადუნ მაკაბერდელია. და თანაც ერთი რაშიც კიდევ გამოირჩევა სადუნია, ეს საინტერესო მომენტია, რომ მოჭიდავი არის. მოჭიდავია და თან მონღოლებს ეჭიდავენ, იმიტომ რომ მონღოლები ძალიან გათქმულები იყვნენ. ყოველთვის ჭიდაობით დღესაც აქვს თავიანთი ძალიან მაგარი საჭიდაო სახეობა აქვს თავიანთი, როგორც ვთქვით ისინი შესანიშნავად ჭიდაობენ ჭიდაობის ყველა სახეობას, თავიანთი მონღოლურ ჭიდაობაც აქვს, სუმოში აბსოლუტურად მონღოლ ჩემპიონები არიან, თითქმის დომინანტები იაპონიაში, ზოგადად საბრძოლო ხელოვნებები არ არის მათთვის რაღაც უცხო და აი ამ მათ შორის გამოიჩენს თავს სადუნი, როგორც კარგი მოჭიდავე, გამოჩენილი მოჭიდავე, კარგი მეომარი. მოლეთ ეს არის მრავალი ღირსების მქონე ადამიანი, რომელმაც მოხიბლა მონღოლები ამ თავის თვისებებით და მისი დაახლოება მათთან, განსაკუთრებით ის, რომ მან ენები იცოდა კარგად და იყენებდა ამას, ეს სულაც არ არის გასაკვირი, რომ იმპერია ფაქტობრივად საქართველო არის იმპერიის ნაწილი, მონღოლთა იმპერიის ნაწილი. აი ეს იმპერია არის სარბიელი, რომელშიც რაღაცა ახალი წესრიგია დამყარებული მონღოლებისთვის. ის ფეოდალური საზოგადოება და ფეოდალური წყობა, რაც საქართველოში არის, არის უცხო ზოგადად. მათ მოაწყეს კიდევაც ქვეყანა, სანამ მეფეებს დანიშნავდნენ, დავით ულუს და დავით ნარინს, მონღოლური წესიტყვა მოაწყეს, მათ დაყვეს 8 დუმნად საქართველო და თავერთი ასევე ის აღწერაც, მონღოლური აღწერაც, რომელიც ჩატარდა, მიუთითებს იმაზე,
რომ მოგოლები როგორ აღიქვამენ აი ამ სივრცეს. ეხა ეს ფეოდალურ სამყაროში ჩატარებული ყო ასეთი აღწერა, იქ კი ვერ დაწერდნენ იმ აღწერაში 90,000 კაცის გამოყვანა შეიძლება აქ, იმიტომ რომ ფეოდალურ საზოგადოებაში გლეხი არ ითვლება მეომრად, მაგრამ მონღოლები, რომელიც არის მომთაბარე საზოგადოება და ყველა მამაკაცი ითვლება იარაღის პოტენციურ წარებლად და მებრძოლად, ამ შემთხვევაში სხვანაირად აკეთებენ ამის აღრიცხვას და ამიტომ არის, რომ მონღოლური აღწერები ძალიან განსხვავებული არის ტრადიციული ფეოდალური ქვეყნებში ჩატარებული აღწერებისაგან. ამიტომაც არის, რომ აი ამ ახალ სივრცეში, ახალ რეალობაში სადუნისნაირი ფიგურა, რომელსაც აქვს შესაძლებლობა, რატომაც არა, ები იცის, კარგი მეომარია, იქ თავი გამოიჩინა რაღაცა, ნუ თავის პირადი კეთილდღეობისთვის ვცდილობდეს, რომ რაღაცა გააკეთოს, რაღაც ნაბიჯი გადადგას ამ მასში. რატომაც, რა ვიცი, არ ეს მხოლოდ უარყოფითი თვლება იმ კონტექსტში, რომ ამით მიიჩნევა, რომ მეფე ზარალდება ამ შემთხვევაში, ბაგრატიონი მეფე, რომელიც რეალურად დინასტიის კერძო საკუთრება არის ქვეყანა, ხო, ფორმალურად ასეა რა, როცა დინასტიური მართველობა არის ქვეყნისა უშუალოდ ფეოდალურ საზოგადოებაში და მეფე, რა თქმა უნდა, ერთი შეხედ ძალთ, მაგრამ თანამედროვე მემატიანი, თანამედროვე ისტორიკოსი უბრალოდ მემატიანია, მაგრამ ისეც არის, რომ მემატიანეს ვეძახო მომეტესად, რატომ უნდა აძაგებდეს ისტორიულ ფიგურას აი ამ მიზეზების გამო აი ასე თან. საინტერესო რა არის, იცი, ყველაზე მთავარი, რომ ჯერ ერთი ხო ეს სხვა ეპოქა და მეფე უპირობოდ მართალი და კეთილი არ არის რა. ესეგანაც ვთქვი, შეიძლება მეფეს მიუძღოდეს ბრალი იმაში, რომ რომელიმე ფეოდალი ან ფეოდალთა ჯგუფი მის წინააღმდეგ განიწყოს. მისი არა, ეგრე ჯონუ მიწაწყოს მეფე იყო, მაგრამ ა როგორ არის? მაგრამ და მოაწერინეს ხელი იმას თავისუფლების დიდ კარტიაზე. ხო, ანუ ყველაზე საინტერესო ის არის, რომ იმ პერიოდის ავტორს არ აქვს ასეთი პრეტენზიები სადუნ მანკაბერდელის მიმართ, როგორი პრეტენზიებიც გვაქვს ჩვენ მეცნიერულ ისტორიოგრაფიაში. და ეს არის ყველაზე ყურადსაღები, იმიტომ რომ ეს შეფასების გამკეთებელი ამ შემთხვევაში ჟანთა აღწერილი ხო იმ ეპოქის შვილია, იქიდან უყურებს ხო იმ ამბებს, იმ თავისი იმ სოფლ მხედველობით აფასებს იგივე სადუნის აი მას რა ქვია მოქმედებებს და არა მარტო სადუნის მოქმედებებს და ჩვენ ვხედავთ, რომ იქ ჟანთა აღწერილთან არ არის თეთრი და შავი. აი ეხლა დღეს არ არის სადუნ მანკაბერდელზე, მაგრამ მესტუმრე ჯიქური, რომელიც სადაც ესე წერია, რომ არ უყვარდაო დავით ულუს დროს იყო ეს კაცი, არ უყვარდაო ის, რა ქვია, დედოფალი გვანც არ მოსწონს ამ ჯიქურს, მტრები იყვნენ ერთმანეთისო, ანუ აქაც ჩანს ხო, რომ დედოფლის მტერის მაშინ ქვეყნის მტერი არ გამოდის, ეგრე თუ მეფის მტერი ქვეყნის მტერია, დედოფლის მტერიც ქვეყნის მტერი უნდა იყოს, მაგრამ აქ არა, პიროვნული შუღლი აქვთ ამ ადამიანებს ერთმანეთთან, ამ მესტუმრე ჯიქურს და გვანცა დედოფალს, რატო, რის გამო ჩვენ არ ვიცით. და ესე იგი, ნუ ბოლოს ისე მოხდა, რომ ჯიქურმა იმას ხნას რა ქვია წავა მონღოლებთან, მეფეს განუდგება ერთი სიტყვით და ბოლოს მიიგვრიან ამ ჯიქურს, მეფეს შეიპყრობენ და ეს ჩვენი დავით ულუ მტყარში გადააგდებინებს, მტყარს უყურებდაო, სასახლიდან გასქეროდაო და სიტყვაც არ უთხოვს, ისე დაახრჩო მდინარეში მესტუმრე ჯიქურიო. და თითქოს ჩვენ როცა ამ ტექსტს კითხულობთ, ნუ თითქოს ავტორი არის მეფისკენ და ეს ჯიქური უნდა ეხლა აძაგოს ამ კაცმა, ხო? მაგრამ ნახე მე რა ხდება, როცა გათენდაო და იხილესო ეს ჯიქური, გამორიყულიო, დაგხვალიო, ნუ ყველას გაუკვირდაო, ვინც ნახაო და არავინ არ მარხავდაო, იმიტომ რომ შვილი არ ყავდაო, ან დამარხავი არ ყავდაო და შეიკრიბნენო გლახაკებიო და ობლებიო და ქრივნიო და მეფეს ევედრებოდნენო, რომ მისცესო ჯიქურის გვამიო და ისინი დამარხავდნენ, იმიტომ რომ ეს ჯიქური თურმე ამ გლახაკების, ობლებისა და ამ ხრივების მიმართ ძალიან მოწყალე ყოფილა თავის დროზე, როცა
ცოცხალი იყო და მეფემაც მისცა ეს გვამი და იმათმა დამარხეს დიდითა პატივით, ანუ იმ პატივით, რა პატივითაც შეიძლებოდა რომ გლახაკებს დაემარხათ ეს კაცი. ანუ ეს რატომ მოუკვევი? უყურე, იმ პერიოდის ის არის ადამიანია, მეფის წინააღმდეგ წავიდა, მაგრამ არსად, ესე იგი, ეს კაცი ნახე ორ მხარეს გვაჩვენებს ამ ადამიანის. ერთი, როდესაც მეფის წინააღმდეგ მიდის, რის გამო წყდება და მეორე მხარეს არმალავს იმას, რომ ეს პიროვნულად, ესე იგი, ამ გლახაკებს გაჭირვებულებს სულ ეხმარებოდა და ეკლესიაში დაასვენეს და მერე დიდი პატივითაც დაგრძალეს. ხო? ეხლა ჩვენ ავდგეთ და ეს ჯიქური უნდა ვაძაგოთ, იმიტომ რომ იქ იქაური, ასე ვთქვათ, სამეფო კარის ინტრიგების ამბავში დაუპირისპირდა მეფეს, განუდგა მეფეს და ვсё, ესე იგი, ეს არ კაცი არის სატანა. არა და ამბავში. მაშინ იგივე გამოდის ვასილი უჯარმელ ჭყონდიდელზეც. ვასილი უჯარმელ ჭყონდიდელზეც კი არა, აბსოლუტურად ყველაზე მაშინ იგივე გამოდის. დავით ულურო აჯანყებას აწყობს, სამცხეში და ამბობს, რომ ეხა ვინც ჩემთან ხარ, ჩემთან და იყავიდა, ნუ ვინც არაო და რა, დადით მაშინ მონღოლებთან უნდა, თითქმის ყველა რომ მონღოლებთან წავიდა. ისინი სადაურები იყვნენ. მან ეგენიც მეძროვეს სადულ მანკაბერდელები იყვნენ, არა, მთელი ჰერეთის, კახეთის და ქართლის დიდებულები წავიდნენ, იმას რა ქვია, არმიემხრნენ მეფეს და ფაქტობრივად დატოვეს მარტო. ხო? ეგ მაგ დროს რა ხდება? ანუ ეს მარტო სამცხის ათაბაგი დარჩა და სულ ერთად 8000 კაცი შეაგროვეს და მეფეს ვერ მიაღწიეს. ხო, დანარჩენები ყველა მიატოვა. ანუ რა გამოდის, რომ მაშინ ქვეყანაში კაციშვილი არ ყოფილა? კარგი. ხო? ამ პერიოდში. მაგრამ ნუ სადუნ მანკაბერდელი განსაკუთრებით კარგი არ ყოფილა. ანუ და თვითონ სადუნ მანკაბერდელზე ეს რატომ მოვიყვანე ჟამთა აღწერელის ამბავი? თვითონ ჟამთა აღწერელი როგორ ლაპარაკობს, ხო? როგორ მოიხსენიებს ამ ადამიანს? არ ამბობს ესე, არ ლაპარაკობს სადუნ მანკაბერდელზე ესე როგორც რაღაცა მედროვე გაქსუებული გამდიდრე, კი ამბობს რომ დიდი სიმდიდრე მოიპოვაო სადუნმაო. კი ბატონო, მაგრამ იქვე წერია რომ დამსახურებდა მეფესა დიმიტრის. თვითონ სადუნ მანკაბერდელზე არის საუბარი. ანუ ეს ტერიტორიები კი მიიღო და კი განდიდდაო და კი იმას ქნაო, რა ქვია, მოაგროვა ოქრო და ვერცხლი, მაგრამ სახურებდა მეფეს დიმიტრის. ხო? და მერე უკვე რო გამდიდრდა, რატო გამდიდრდა დავიცი? რამე თუ იყო კაცი ესე შუებელი, კეთილად გამგონე და ბრძენი. სადუნ მანკაბერდელზე ლაპარაკობს. ამიტომ სულაც არ არის იმ პერიოდის სამყაროს პირშოსთვის, ჟამთა აღმწერლისთვის სადუნ მანკაბერდელის ეს ქცევა, იგივე მეფის ხარჯზე, თუ ყაენის ხარჯზე გაძლიერება, გამდიდრება არ აძლევს საშუალებას ამ კაცს რომ ილაპარაკოს სადუნ მანკაბერდელზე ისე როგორც ლაპარაკობენ თანამედროვე ისტორიკოსები. მაგრამ ხო, ამით ფაქტობრივად ჩვენ მეორე დანაშაულზეც გავეცით პასუხი, რომ სადუნი მტრების, მოღოლების ხარჯზე ძლიერდება და ისე აკონტროლებს იმას ქვეყანას რა, ანუ ისე გამოდის რომ ამოვარდნილი ჩანს თითქოს სადუნი ამ კონტექსტიდან, თითქოს სხვა დანარჩენი რაც მის გარშემო ხდება, ყველა მეფის მორჩილია და რასაც ის თვითონ იმას მიყვება და მოღოლებთან ნაირი კავშირი არ აქვს და აი სადუნია რომელიც მოღოლების ძმაკაცია და დააქცია ქვეყანა. ხო, დანარჩენები ყველანი მეფის მხარეს არიან და მხოლოდ სადუნ მანკაბერდელი არის მონღოლთა მხარეს. რა სისტემა რომელიც შეიმუშავა ეს მონღოლებმა, როდესაც შეუვალობას აძლევენ ფაქტობრივად ფეოდალებს, ქართულ ფეოდალებს და გადასახადს თვითონ კრეფენ იქ, მარტო სადუნ მანკაბერდელს აქვს მსგავსი სტატუსი? არა, სხვებსაც კი, ხასინჯუები ძალიან მომრავდა ამ პერიოდის იმაში საქართველოში. ბოლო-ბოლო სამცხე საათაბაგო მთლიანად გახდა ხასინჯუ, ანუ უშუალოდ დაქვემდებარებული ტერიტორია მოღოლთა იმპერიისადმი და ის რეალურად შევიდა იურისდიქციაში მოღოლთა იმპერიისა და არა ქართველი მეფის ამ შემთხვევაში და ნუ საცა ხა სამცხე საათაბაგო ზედ გავიდა და ნენ ლამპერიო საერთოდ საქართველოს დაშლა იწყება რეალურად, იმიტომ რომ დასავლეთ საქართველოში ცალკე დავით ნარინის დინასტია აგძელებს აქეთ დავით ულუს და სამცხე საათაბაგო ცალკე გადის და რეალურად ეს გახდა შემდეგ სწორედ აი ძირითადად თორსა დაშლა იწყება საქართველოსი, აი ეს სამი ნაწილი არის ძირითადი რომელსაც იწყება დაყოფა, ხო, საქართველოს ტერიტორიებისა. და ხო, მე რე ხო და ამ ის არის რომ სადუნ მანკაბერდელისთვის არ შეიძლება ეგ და სხვებისთვის შეიძლება.
ვერსად ვერ ვნახავთ ჩვენ სხვა ფეოდალებზე ასე გამწარებულ უარყოფით შეფასებებს. ანუ ამ შემთხვევაში მეფე რა არის? წინ მეფეს თუ იგივე დანაშაული აქვს, თქვა რაც თავის ფეოდალს, მეფეს ეპატიება ხომ ეს დანაშაული, იმიტომ რომ რაც ეპატიება იუპიტერს, ის არ ეპატიება ხარს. და ამ შემთხვევაში ეს მეთოდი კარგად ჭრის ჩვენ იმაშიც, ისტორიოგრაფიაშიც. ან თავარი ეგ რაც არის მაგ კონტექსტში, ეს სამცოლიანობის საკითხი. ო, სამცოლიანი ეს არის მესამე დანაშაული უკვე. რომ სადუნი არის უზნეო და ყავს სამი ცოლი, რის გამოც ის განკვეთეს ეკლესიიდან. ახლა შევაყოთ ამას, რა რატო როგორ განიხილება ეს საქმე? კი, მართალია ხო, ქრისტიანულ თვალსაზრისით სამი ცოლი ერთბაშად ესე ყოლო და ადამიანს არის მიუღებელი და სადუნი იყო რეალურად ქრისტიანული ეკლესიიდან გასაკვეთი ამის გამო. შეიძლებოდა რომ ეს მოხდარიყო, მაგრამ ვინ ყავს კიდე იქ სამი ცოლი და ვიზრალდება მისი სამი ცოლი? ვისაც მინს მე ქართულმა ეკლესიამ წმინდანად შერაცხა. ხო? ეს არის თვითონ დემეტრე თავდადებული. თვითონ დემეტრე მეორე, რომელიც არის ამ შემთხვევაში ერთად არიან სადუნი და დემეტრე, მასაც ყავს სამი ცოლი. და ქართველი ისტორიკოსები ნაწილი სადუნს აბრალებს იმას, რომ დემეტრესაც ყავს სამი ცოლი. ანუ თითქოს სადუნ მანკაბერდელს მიბაძა ამ საქმეში. და რომ არა სადუნი და მისი ეს გარყვნილება, ხო, მაშინ შეიძლებოდა დემეტრეს არ ყოლოდა ამდენი ცოლი. მაგრამ მოდი უფრო პიროვნებას ნუ დავაბრალებ და ცოტა თელ იმ სამყაროს კონტექსტს შევხედოთ, ხო? რა ხდება, სადა ვართ? მონღოლური სამყაროა ფაქტობრივად, მონღოლური ელიტა, მონღოლური ცხოვრების წესი. მონღოლეთში აქვს გატარებული მთელი ბავშვობა ამ იმას, რა ქვია, დემეტრეს. სულ უყურებდა იქ, ვის ყავდა ერთი ცოლი, ხო? ამიტომაც სადუნ მანკაბერდელს დააბრალო შენ ეხლა ის, რომ დემეტრემაც იმიტომ მოიყვანა სამი ცოლი, რომ სადუნსაც სამი ცოლი ყავდა, ეგ ცოტა არასერიოზულად მიმაჩნია. აქ ყველაზე კარგი იქნებოდა უბრალოდ მე აღარ გამახსენ, აღარ ჩავედზიე, რომ მომეძებნა ქრონოლოგიას, თუ არის ცნობილი ქრონოლოგიურად მე ვინ მოიყვანა ჯერ, ეს ანუ ცოლების მოყვანაში, ასე ვთქვათ, ვინ ასწრებდა სადუნი თუ დემეტრე. ნუ შეიძლება სადუნი უფროსი რო იყო, მას უფრო ადრე ხოლოდა სამი ცოლი, მაგრამ მე მატიანესთან მიმატიანესთან ახე როგორ არის? რომ როგორც კიო, ესე იგი, ჭირისგანო მოისვენესო ქართველებმაო და ნუ ეხა ჯამთა აღწერელს თავისი ისა სტრატეგია წერის და ეს ღრმა პროვიდენციალიზმი და ეს რაღაცა ცოდვის გამო მიღებული სასჯელები და გარყვნილება და ასე შემდეგ და ნუ როგორც მოყვება ლაშა გიორგიდან მოყოლებული როგორც წერს ისტორიას, მაგრამ აი ეს საინტერესო რაღაცას ამბობს, რომ როგორც კიო ჭირისგანო გათავისუფლდნენ ქართველებიო, მაშინვე გადავიდნენ ღმერთის გზიდანო, ანუ გზას ადგმენო, იწეს განდგომათ და ამ განდგომის ნიშანი არის ესეთი: რამე თუ მეფემან მოიყვანა სამი ცოლი, ცოლნი ეგრეთვე სადუნმან მოიყვანა სამი ცოლი. და მთავართა იწეს ხელის შეხება საყდართა და მონასტერთა და იწეს მიტაცება სოფელთა და აგარაკთა. უმეტეს მესხთა საყდარსა ზედა დიდებულსა ათო და ასე შემდეგ. უყურე, ჯერ ერთი, ჯერ გვეუბნება რომ მეფემ სამი ცოლი მოიყვანა და ისევეო სადუნმაც სამი ცოლი მოიყვანა. აქ არწერია რომ მეფემ იმიტომ მოიყვანა სამი ცოლი, რომ სადუნსაც სამი ცოლი ყავდა. თუმცა ორივე დანაშაული ჟამთა აღწერელთან ერთ კონტექსტში არის გაყვანილი. ერთ კონტექსტში. ანუ ისევე როგორც სადუნისთვის სამი ცოლი არ შეიძლება, ისევე არ შეიძლება დემეტრესთვის სამი ცოლი. აქ ერთ კონტექსტში არის. ასევე მე ეხლა ნუ თავრებმა იწეს საყდრების ხელყოფა, ალბათ გაძარცვა ან მიწების ჩამორთმევა ან რაღაცა მსგავსი და მიტაცება სოფელთა და არაკთა, სადუნი არფერშოში არის, სხვა თავრებზე არის აქ საუბარი ცალკედგანან და ნუ ესეც იმ ჭრილშია რომ ესე იგი მერტის გზას აცდენ. მაშინ რატომ უნდა დავაბრალოთ ჩვენ სადუნ მანკაბერდელს სამცოლიანობა? დავაბრალოთ რა ფაქტია, რატომ უნდა ამის გამო, რატომ უნდა ვაძაგოთ სადუნი, როდესაც იგივე დანაშაული აქვს მეფეს?
და თან მე ისტორიკოსები რას ამბობენ, ის ანუ ამის გამო კათოლიკოსიო შეაჩვენებდაო, მაგრამო სადურ იმდენად გაძლიერებული იყო, რომ ვერც ვერაფერი დააკლესო სადუნსო ამ კათალიკოსმაო მაწყვერელმა და იმან რა ქვია, ანუ ნიკოლოზ კათალიკოსმა და ნიკოლოზ მაწყვერელმა. და არა და წყაროში საუბარი არის იმაზე, რომ ნიკოლოზ კათალიკოსი და ნიკოლოზ მაწყვერელი ამ ყველა უწესობას ამხილებდა ერთად და არა მხოლოდ სადუნის სამცოლიანობას. დემეტრეს სამცოლიანობასაც ამხილებდა, სადუნის სამცოლიანობასაც ამხილებდა, იმ თავრების მიერ ეკლესია მონასტრების ასე ვთქვათ ხელყოფასაც ამხილებდა, იმ სოფლების დააგარაკების მიტაცებასაც ამხილებდა და ყველაფერს ამას ამხილებდა და ყველაფერი ამის წინააღმდეგ მას არანაირი მათ ვერანაირი ასე ვთქვათ შედეგი ვერ გამოიღეს. ამიტომ ესეც მონტაჟია არასწორი, რომ თითქოს მარტო სადუნს ამხილებდნენ და სადუნი იმდენად იყო გაბლატავებული და გაძლიერებული, რომ ვერაფერიც ვერ დააკლეს. ამიტომ ამ კონტექსტში თუ სადუნი დამნაშავე, ისეთივე დამნაშავეა დემეტრე თავდადებულიც. აი ამის შემდეგ კიდევ ერთი დანაშაული, რომელიც ჩვენ წავუყენეთ სადუნს იყო, აი უკავშირდება ამ თემას ზუსტად და გავაგზავნოთ პირდაპირ, რომ სადუნმა მოისყიდა ეკლესიის წარმომადგენლები ფულით და ამიტომაც მის შესახებ ქართულ ისტორიულ წყაროებში ცუც არწერენ. ანუ კარგად აფასებენ. ანუ სადუნს თუ მოსყიდული ყავს ეს ადამიანები, რატო შეაჩვენეს და განკვეთეს ეკლესიიდან და ედგვარად შეუტიეს, ხო, იქიდან მას ამის ასე ვთქვათ, ცდა იოანე ჯავახიშვილს ეკუთვნის, რომ ნუ თვითონაც მოვიდა ალბათ წინააღმდეგობაში, იმიტომ რომ მოვა ადამიანი წინააღმდეგობაში, ოდესაც ესე რაღაცა არ ვიცი, წინასწარ გადაწყვეტილი გაქვს, რომ სადუნი დემონიზება უნდა მოახდინო და ამ დროს მასზე მთავარი წყაროში წერია, რომ ბრძენი და კეთილად განაგებდა და აღაშენა ქვეყანა და მის დროს არ იყო საშინელება და რაღაცა, ანუ კარგი რაღაცები წერია, ხო? და ამიტომაც ნუ ეხლა წინააღმდეგობაში მოდიხა რაღაც საკუთართან კონფლიქტი გაქვს, რომ რანაირად რომ ესე იგი, თუ ესეთი საშინელი უნდა იყოს ეს კაცი, მაშინ რატომ ლაპარაკობენ ასე კარგად? ხო? და ამის ახსნას შეეცადა ივანე ჯავახიშვილი. და ის აქვს მოყვანილი სწორედ ერთ-ერთი ბევრთაგანი, სადაც კარგად მოიხსენიებს ჟამთა აღწერელი სადუნ მანკაბერდელს, ანუ კეთილად განაგებდა საქმეთა საქართველოსა და რამე თუ დღეთ ამის და არა იქნებოდა ძალი თათართაგან და უსამართლო არცა დიდთაგან და ასე შემდეგ. ანუ ყველაფერი კარგად არის, ასე ვთქვათ, მის დროს. და ქართველის გარდა სომეხი ისტორიკოსებიც საკმაოდ დადებით კონტექსტში მოიხსენიებენ სადუნის ღირსებას. და ამ დროს ისტორიკოსები, ანუ ქართველი მეცნიერი ისტორიკოსები, რომელ ღირსებაზე არის საუბარი, პირიქით ამბობენ, რომ ეს არის ყველაზე უღირსი ადამიანი უღირს ადამიანთა შორის და მისი თანამედროვეები მის ღირსებას აქებენ. ხო? და ესეთ რაღაცას გვეუბნება ივანე ჯავახიშვილი, რომ ამ თხსულებებიდანო კარგად ჩანს თუ როგორ მოახერხა სამცოლიანმა, აკაც ხაზგასმა სამცოლიანი გეკონება, მარტო სადუნს ყავდა სამი ცოლი, ეკლესიის გულის მოგება. და ჟამთა აღწერელი თვითონვე ამბობსო, იქნა კეთილცა საქმე მონასტერთა და გლახაკთა, ანუ ვერ მონაზვნებს მიხედაო მიმართ, რამე თუ დღეთა ცხოვრებისა მისისათა მან მისცა ყალანი და მალი ათორმეთ და უდაბნოთა გარეჯისათა და განათავისუფნა ქვეყანანი გარეჯისანი. ანუ ეკლესია მონასტრებს ეხმარება სადუნ მანკაბერდები. და ერთი კითხვა მაქვს რა. აი ახლა რომ გადავშალოთ ქართლის ცხოვრება და წავიკითხოთ პერიოდი გაქრისტიანებიდან მოყოლებული, რამდენ ადამიანზე ვნახავთ მსგავსი შინაარსის ტექსტს, თუ როგორ ეხმარებიან ფეოდალები ეკლესია მონასტრებს და როგორ უდგანან გვერდში. რომელ მათგანზე ვიტყვით, რომ ეს არის ეკლესიის წარმომადგენელთა მოსყიდვა. აშოტ კურაპალატი, როდესაც იქ და ის მამფალი და ისინი რომ გვერდში უდგანან გრიგოლ ხანძთელს, სადმე ვინმეს გასჩენია აზრი იმაზე, რომ ისინი არიან ეკლესიის მოსასყიდად, აძლევენ ასე ვთქვათ ფულს, მიწებს, ხელოსნებს,
და სადუ მანკაბერდელმა ესე იგი თუ დაეხმარა გარეჯის მონასტერს, ანუ ამით მოისყიდა ჯამთა აღწერელი და სხვა სომეხი ისტორიკოსები და მადლობას უხდიან ამის გამო იმ ქებადიდებით. და მოდი ბოდიში, მაგრამ თუ ასე არის მოსყიდული, რაღაცა დაწერა ის, რომ ჯამთა აღწერელმა ის, რომ ქრისტეს გზას გადავიდაო და სამი ცოლი მოიყვანო, ამაზე უარესი რაღა უნდა დაგიწეროს შუა საუკუნეებში, ასე ვთქვათ, ქრისტიანულ სამყაროში. თან ეკლესიიდან განკვეთაზეც წერს უშუალოდ. და მე რო კიდე ხო, ეკლესიიდან განკვეთა და მე საერთოდ ეკლესია თუ ეგრე მოისყიდა, რაღაცა განკვეთეს საერთოდ ამ ეკლესიიდან. ხო? ამიტომაც ესეც ძალიან არა ჩემთვის და არანაირად მისაღები არგუმენტი არ არის, რომ თითქოს სადუნ მანკაბერდელმა ეს ცნობა, რომ დაეხმარა ეკლესია მონასტრებს, არის ეკლესიის საზოგადო მესვეურთა რაღაცა ნაწილის და მათ შორის ჟამთა აღმწერლის მოსყიდვა. იმიტომ რომ კიდევ ერთხელ გამეორდები, ათობით, ასობით ადგილი შეიძლება მოძებნოთ ამა თუ იმ პიროვნებაზე, რომელიც რაღაც მიწას შესწირავს ეკლესიას ან ფულს გადაუხდის და არსა და არ არის იქ ეჭვი იმაზე, რომ ყველგან ისინი არიან, რა ქვია, მორწმუნეები და კარგები არიან. და ეხლა სადუნ მანკაბერდელი აღმოჩნდა მექთამე. და რატო იცი, პირველივე აბზაცში, როდესაც ის, რა ქვია, ჯავახიშვილის მანკაბერდელზე იწყებს თავის ქვეთავს, იქ პირველი აბზაცის ბოლოში პირდაპირ უწერია, რომ ასეთ წარმატებების მიღწევა მხოლოდ მექრთამეობით არის შესაძლებელიო. ანუ რატო, რანაირად, როგორ, ანუ ეს მისი მსჯელობის ნაკოფია. და თუ მექრთამ თავიდან რადგან ითქვა, რომ მექრთამეობის შედეგად შეიძლება რომ წარმატებას მიაღწიოს სადუნისნაირმა უეროვნებო ადამიანმა, მაშინ რა თქმა უნდა აქაც მოკრთამა ეს, რა ქვია, ეს ჩვენი ჟამთა აღწერელი. და ყველაზე საინტერესო რა არის, ცი, ჟამთა აღწერელზე როგორ ლაპარაკობენ ქართველი ისტორიკოსები. როგორია ჟამთა აღწერელი? იგივე ნარკოებში რომ წავიკითხოთ, ჟამთა აღწერელი არის ქვეყნის პატრიოტი ადამიანი. პირდაპირ წერია, რომ ქვეყნის პატრიოტია, გულის შესტკივა და ნუ აი ის არის რა, ნაღდი ქართველი. მაგრამ მოსყიდულია იმისგან, სადუნის. მაგრამ თან პარალელურად მოსყიდულია უეროვნებო დამპალი სადუნ მანკაბერდელის მიერ და აი მოსყიდვის გამო იქ ჩაწერა რაღაცეები, რომ თურმე კაი ტიპია. ანუ ესეც წინააღმდეგობაში მოდის, ხო, თუ ეგეთი კაი ტიპია ჟამთა აღწერელი, რანაირად მოისყიდეს. და თუ ეგეთი კაი ტიპია და კაი ტიპი რო იძახის სადუნ მანკაბერდელზე, რომ აღაშენა ქვეყანა და კეთილად განაგებდა და ბრძენი იყო და ის იყო, რატომ არ გჯერა? ხო, ნუ ის რა არის, საერთოდ მე არც ვემხრობი არანაირად სამეცნიერო ლიტერატურაში ასე მორალური თვალსაზრისით ადამიანების წერას. ხო, ნუ რა ვიცი, ხა ენციკლოპედიურ სტატიას კითხულობდი დღეს, სადაც სადუნ მანკაბერდელს ეწერა, რომ ეს არის უსამშობლო მხვეჭელი, ეს არის ზურგ გამაგრებული მხვეჭელი, მისი ზნეობრივი ავლა დიდება ყველაფერში ჩანდა, რასაც მოთმინებით იტანდა ერი და ბერი. აი ეს ენციკლოპედიურ სტატიაში, რომელ ცივილიზებულ ქვეყანაში შეიძლება ეწეროს ნებისმიერ პიროვნებაზე, არა თუ სადურ მანკაბერდელზე, ან პირიქით კარგიც რომ ეწეროს, რომ ის იყო, ხო, ისიც უცნაურია, ხო, გასაგებია, რომ ისტორიულ წყაროდან შეიძლება ციტატა მოიყვანო, რომ აი ამ პიროვნებას ასე ახასიათებს, მაგრამ შენ პირადი იმას რომ გადმოსცე, იქ ენციკლოპედიურ სტატიაში ეს ცოტა არ იყოს არასერიოზული საკითხი, ზოგადად ამ სადუნზეც და სხვა ისტორიულ პირებზეც რაღაც მორალური პრინციპებით მიდის მსჯელობა ხომ ისტორიკოსების ნაშრომებში, ჩემთვის არ არის მისაღები ეს და მე მგონი არც უნდა ითვლებოდეს აკადემიურ სივრცეში ეს ნორმალურად, მაგრამ რატომღაც ჩვენთან დაკვირდებული არის ამგვარი მიდგომა. და აი პრობლემა რა არის, ცი, ყველაზე მეტად რომ ამგვარ აზრებს მე ვინც კითხულობს ამ ლიტერატურას თვითონ აი წყაროს ჩაღრმავებას თემას ურჩევნია ავტორი ასას წერს, აიღოს პირდაპირ, ეს არის ივანე ჯავახიშვილის დაწერილი ან ნიკო ვერძენიშვილის დაწერილია, ძალიან მარტივად თითქოს რომ ეს დიდი ისტორიკოსი იყო ნიკო ვერძენიშვილი, იმან დაწერა ასე და შესაძლოა ასეა ეს და ასეთი ცუდი მორალის კაცი იყო ეს და ასეთი ნაძირალა იყო. და აი მაგალითად ნიკო ვერძენიშვილს უწერია სადუნ მანკაბერდელზე, რომ თავდადებულ მებზულთა სისხლის ხარჯზე სუქდებოდა. ნუ ვინ თავდადებულ, რას ნიშნავს თავდადებულ მებზულთა სისხლის ხარჯზე?
ანუ აბოლოოდ რა არის ის კი მესმის მე ამ საბჭოთა ისტორიოგრაფიისაც და მის წინა პერიოდისაც და გაგოცეთ მათ ძალიან ხო ბევრი რამ გააკეთეს ძალიან ბევრი წყარო გააანალიზეს დაწერეს ამ შემთხვევაში მაგრამ ეს ამგვარი მიდგომა ისტორიისადმი ჩვენაზე ორი რამისგან არის გამოწეული. ერთი ის არის რომ ჩვენთან ძალიან მოწყვეტილად განვითარდა ისტორიოგრაფია და არ ქონდა შეხება რეალურად იმ აკადემიურ სივრცესთან, რომელიც მეცნიერება ვერ ვითარდება ჩაკეტილ სივრცეში. იმას ყოველთვის ჭირდება ფართო არეალი და მეორე კიდევ ის არის რომ ჩვენთან ეს ცენტრალიზებული სახელმწიფოდან დანახვა ყველაფრისა, ხო, ერთი თვალსაზრისი მარტო ძალიან არის დამკვიდრებული და დაწყებული ყოველთვის მეფის გარშემო ტრიალებს ისტორიოგრაფია ადრეც და უცნაური არის რომ მეოცე საუკუნეში რაღაცა უნდა გზერდებოდეს იგივე პრინციპით ისტორიისადმი მიდგომა რაც იყო მე-12-მე-13 საუკუნეებში ხო ერთი შეხედვით ის იგივე იმას გზელდება რა ქვია ტალღაზე გზელდება ისტორიოგრაფია რა და მეცნიერული ისტორიის ღირსება ის არის რომ პირიქით ის გაანალიზო რაღაცა სხვა კონტექსტში დაინახო რაღაცა კუთხეები მოძებნო იქ რაღაცა დამატებითი წყარო გამოძებნო იმის თვალსაზრისით შეხედო ამას და თუ მიყვებით ჩვენ ის ერთი სამეფო მატიანის პირდაპირ ცნობებს და იქ მეფის გარდა ყველა ნაძირალა და ბოროტია და ის ამით რა თქმა უნდა ისტორიას ჩვენ რესოს ვერ შევისწავლით და როგორც აგვაქვს სახელმძღვანელოებში იქნება ეს თუ ძველ სახელმძღვანელოებში იქნება ეს თუ როგორც გვიყვებ ან უხარკაშო ხმლები და მსგავსი ციგრები და როგორც ახსოვს მე ადამიანებს და სუფრებზე ყვებიან და ასე შემდეგ. აი ეს არ არის ისტორია და ეს ძალიან ცუდია ამგვარი მიდგომა. თუნდაც ამ დღეებში იყო იმაზე განჯის კარზე იყო ძალიან დიდი დავა და საუბარი რომ აი რა არის ეს განჯის კარი ვისე კუთვნის და როგორ არის და იქ ისე არ მეც ვისაუბრე ამ თემაზე ჩავეწერე კიდევაც ერთ-ერთ არხს და უბრალოდ მე ვახსენეს რომ ეს უკვე ისტორიის ნაწილია ამას თავში ისტორია უკავშირდება როგორ მოხდა მის წამოღება და შემდეგ უნდა იყოს ისტორიული არტეფაქტი სახით სადაც არის და უნდა გაკეთდეს აბრა და დაეწეროს რაც არის ეს და რა ისტორია უკავშირდება არანაირ წაღებაზე არის საუბარი მაგრამ მე მოვისმენი ისეთი კომენტარები აკადემიური სფეროს წარმომადგენლებისგან რომ ეს განჯაზე და იმას აღარო ესეთი არანაირ კავშირში არ არიან იმასთან განჯასთან და იმასთან ასე საუბარი აკადემიური გადმოსახედიდან არ შეიძლება უბრალოდ აი რაღაცა ცოტა არ იყოს აი რუსულ შოვინიზმს რომელსაც ძალიან ესეთი კრიტიკით უყურებენ ხომ ერთი შეხედვით ძალიან ხშირად დემსგავსება ჩვენი აკადემიური სივრცე და მე საერთოდ ძალიან უარყოფითათა ვარ განწყობილი ასეთი მიდგომებისადმი იმას ჭირდება სერიოზული არგუმენტები სერიოზული გადახედვა ცოტა სერიოზული მიდგომა თლიანობაში და აკადემიური არგუმენტები და არა აი მის ყვირილი რომ შენ იმისის არაფერი არ ხარ და იმის თავმოავლე არ ხარ და რაღაცა ასე შემდეგ იმიტომ რომ იმ ის არის ისტორიული სამართალი მიკვიდრე იმ სივრცეში არსებული იმისი ხო ქვეყნებისა თუ რაც არსებობდა მაგის წინ და ასე ამ ლოგიკით მაშინ ეგვიპტეც არ არის არანაირი მეკვიდრე მისი ძველი ეგვიპტის და ხო და ეგრე ჩვენ კიდე ვიფიცება რომ დიაოხელების თამავლები ვართ კაცო ხო აი ამას გულისხმობ აი ბოლომდე არ არის რა დიაოხელი არა იყო და ჩვენთვის შეიძლება რომ რაღაცა ძველი წელთაღრიც მე-12 საუკუნის რაღაცა დიაოხის ტომთა კავშირის შთამომავლები ვიყოთ და იმadze ქართველებზე როგორც ქართველებზე ისე ვისაუბროთ. ხო, საიდანაც მოვედით ეხლა, მაგრამ რეალურად ამ პრობლემას ამ გაგზელება არის ესეც და შესაბამისად შევიყვანოთ ამაში. და გადავიდეთ კიდევ ერთ საინტერესო საკითხზე, ეს არის სადუ უკვე არასადუნი, არამედ სადუნის მემკვიდრე. ყუთლუ ბუღა რომელიც ასევე ძალიან ისეთ საინტერესო ფიგურაა ქართული ისტორიოგრაფიაში, თუმცა ჩვენ მას ერთი თვალსაზრისით უნდა დავაკვირდეთ. ამ შემთხვევაში ეს არის სადუნიშვილის ან ყუთლუ ბუღას ბრალდება, ამ შემთხვევაში დემეტრე მეორის დაღუპვა და დემეტრე შეიწირა ყუთლუ ბუღამ. ასე გამოვიდა და რა არის ამის მიზეზი და რამდენად ფიქრობ რომ ეს ყუთლუ ბუღას კისერზეა თავიდან ბოლომდე ეს დანაშაული? Ну ეხა ეს ყუთლუბუღა, ანუ სადუ მაკაბეტელის ვაჟი ყუთლუბუღა, რომელსაც აღარ აძლევს ათაბაგობას მეფე დემეტრე დავდადებული სადუნის გარდაცვალების შემდეგ და რითიც იწყება ასე ვთქვათ ერთგვარი კონფლიქტი ამ ორ ადამიანს შორის და ეს რომ აღარ აძლევს ასე ვთქვათ იმას რა ქვია ყუთლუბუღას ათაბაგობას ეს ქართული ისტორიოგრაფიაში გაგებული არის ისე რომ ასე ვთქვათ ერთი სული ჰქონდა როდის მოიშორებდა თავიდან
ის რა ქვია დემეტრე სადუნის გავლენებს და ამიტომაც აღარ დაუთმო ანუ საგვარეულო მანკაბერტელთა ასე ვთქვათ გავლენების შესუსტება უნდოდა და ხელში ჰქონდა დამოსული სხვებსაც, მეფესაც, სხვა ფეოდალებსაც მანკაბერდელის ასეთი გაძლიერება და სწორედ ამიტომ ესე იგი ყუთლუბუღა ჩახსნა. იმიდან რა ქვია ათაბაგობიდან ასე ვთქვათ, რითი შეასუსტა მისი გავლენა და მერე ვამბობთ იმას, რომ აი ყუთლუბუღამ ეს ასე ვთქვათ შური იძია იმით, რომ ფაქტობრივად დემეტრეს სიკვდილში ძალიან დიდი როლი ითამაშა და ამ გზით დაიბრუნა ათაბაგობა. ეხა ეს რას ნიშნავს? Ну, ჩვენ დემეტრე თავდადებულის თავდადებაზე აქ დიდად აღარ გავაგრძელებ. თავარი არის ის, რომ როგორც ვიცით, ის დემეტრე გამომჟღავნდა, რომ იყო ჩარეული იყო, ასე ვთქვათ, აჯანყებაში თვითონ მონღოლთა სახელმწიფოში და სამწუხაროდ დემეტრესთვის სამწუხაროდ ის აღმოჩნდა დამარცხებულთა მხარეს და დაიბარეს ყაენმა დაიბარა თავისთან. და საქმე იმაშია, რომ იგივე ნარკოებში წერია, რომ ნუ ეს დავით დემეტრე თავდებულმა იცოდა ეს რას ნიშნავდა, იმიტომ რომ მონღოლური წესის თანახმად ისჯებოდა არა მხოლოდ ასე ვთქვათ აი უშუალოდ აჯანყებული პირადად ბრალდებული, არამედ მისი ოჯახის ყველა წევრი, ნათესავი, ახლობელი მეგობარი და რადგან დემეტრეც არის ახლობელი და მეგობარი ამ შემთხვევაში აჯანყებულის, ამიტომაც ის დაიბარეს ურდოში. და ნუ მე ეს ამბავი, როგორ გაითო დემეტრემ როგორ აზრები რჩევა კითხა დარბას და ნაწილმა წადი მთაშიო, ნაწილმა ისავ ესავ და ბოლოს რო წავიდა მაინც ურდოში დადო თავი, რომ მონღოლებს არ ასე ვთქვათ აეოხრებინათ ქვეყანა. მაგრამ აქ არის საინტერესო რაღაცა, რომ ჟამთა აღწერელთან ეს რაღაცას ვკითხულობთ, რომ როგორც რომ არღუნ ყაენს თითქოს დიმიტრის ან დემეტრეს სიკვდილით დასჯა არ ჰქონდა გადაწყვეტილი, რადგან საქართველოსიო სხვა სამეფო კანდიდატი არ ეგულებოდაო და ამიტომ ყუთლუბუღა ჩაერია საქმეში სადუნის შვილი, რომელიც განაწყენებული არის დემეტრე თავდადებულზე და უთხრა, რომ ნუ ღელავო მაგაზეო, მე მოგიყვანო გასამეფებლათო კანდიდატო, შენ ეს მოკალიო. და სწორედ ამიტომ მოკლესო ესე იგი დემეტრე თავდადებული. ეხლა აქ რამდენიმე საკითხს მინდა რომ მივაქციოთ ყურადღება. Ну, ერთი გვაქვს ქართული წყარო, ცნობა, რომელიც ამ ამბავს ასე გვიყვება, კი ბატონო, რომ თითქოს არ ქონდა ჯერ გადაწყვეტილი მეფის მოკვლა და უთლუ ბუღამ მოაკვლევინა, მაგრამ თვითონ იმაში რა ქვია ნარკოვებში საინტერესო ის, რომ პირველ ერთ აბზაცში საუბარია იმაზე, რომ ესე იგი ეს იყო წესი და კანონი, რომ უნდა მომკვდარიყო აჯანყებულის ყველა გათელი გარემოცვა და ამაზე თანხდება და მონღოლურ კანონად გვაძლევენ ასე ვთქვათ ავტორები და შემდეგ აბზაცში უცებ მთელი ჯოხი ტყდება ყუთლუბუღაზე, იმიტომ რომ გვაქვს ასეთი წყარო და არანაირი ასე ვთქვათ მე შეპირისპირება არ არის ამ ორი ინფორმაციის, რაც საკმაოდ ასე ვთქვათ წინააღმდეგობრივია ჩემი აზრით. ეხლა რაც შეეხება ყუთლუბუღას ჩარევას, მართლაც ასეთი წესი იყო მონღოლეთში, ჩვენ ვიცით რომ ესე იყო, მართლა გარემოცვას მთლიანად ხოცავდნენ, იმიტომ რომ არ დაეტოვებინათ არავინ მოღალატე, ამიტომაც ყუთლუბუღას გარეშეც ძალიან სავარაუდებელია რომ დემეტრე თავდადებული მოეკლათ ამ ის გამო რაც ჩაიდინა ამ აჯანყებაში მონაწილეობის გამო. თუმცა აქ მეორე რაღაცა არის ჩემთვის უფრო საინტერესო, ყუთლუბუღას პოზიცია და ვინ გამონახა, თუ ესე ჟამთა აღწერელს დაუჯერებთ, ვინ გამონახა ტახტის მემკვიდრედ საქართველოში. ეს ძალიან ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია, იმიტომ რომ აქ ისეთი პოზიციაა, რომ ამას რო ჩამოვაშორო ეს ჟამთა აღწერლის ამ თან მოსყიდული ჟამთა აღწერლის დადანაშაულებული ყუთლუბუღა დემეტრეს, იმიტომ რომ ეს ყუთლუბუღა მოიხადე იოანე მარუშიძე ყავს. ახალი იოანე მარუშიძე იბადება. ნამდვილად, იმიტომ რომ ყუთლუბუღას ძალიან საინტერესო კანდიდატურა აქვს იმაზე, რა ქვია,
ძალიან საინტერესო საქართველოს მეფობაზე რა. და ეს კანდიდატურა არის დავით ნარინის ვაჟი ვახტანგი. დავით ნარინი ჩვენ ვიცით რომ ამ დროს საქართველოს ლიდერში ორად არის გაყופილი, ერთ მხარეს არის აკე დემეტრე, რომელიც მოკლეს უკვე და მეორე მხარეს არის დავით ნარინი, რომელსაც ყავს შვილი ვახტანგი. და უთულო ბუღამ ესე იგი წარუდგინა კანდიდატად აი ეს რა ქვია დავით ნარინის შვილი ვახტანგი და ესეთი რაღაცა უთხრა თურმე ყაენს რომ ამითო ორივე სამეფოს დაიმორჩილებო. ანუ იდეაში ანუ ქვეყანა გაერთიანდებაო დავით ნარინის სიკვდილის შემდეგ, იმიტომ რომ მისი მემკვიდრე ვახტანგია და ჩვენ თუ აქეთ აღმოსავლეთში გამომბებთ დასავლეთით მას დარჩებაო და ამითო ორივე სამეფოზე განადიდებს შენს ბატონობასო. და ამის შემდეგ ყაენი უყოყმანო დათანხმდაო ყუთლუბუღას და მოკლა დემეტრე. და მერე შეფასება არის ესეთი ყუთლუბუღას ამ საქციელს, რომ 100 ადვილად შეეძლო მონღოლებით განდიდებულ მთავარს შური ეძია არასასურველ პატრონზე, ანუ მეფეზე, თუნდაც ეს პატრონი ღვთისგან მირონცხებული ყოფილა. ჯერაშუაში ღვთისგან ყველა მეფე ღვთისგან მირონცხებულია და მაშინ არც ერთ მთავარს და ფეოდალს და დიდებულს და თავადს არასდროს მეფის წინააღმდეგ ხელი არ უნდა გაენძრი არასდროს ისტორიაში ისე გამოკვეთეს რომ ვათურმე მირონცხებული მეფის წინააღმდეგ გადაუდგავს ნაბიჯი ყუთლუბუღას არა და ასე ყველა მეფე მირონცხებულია და ყველა ფეოდალი რომელიც მეფის წინააღმდეგ მიდის მირონცხებული მეფის წინააღმდეგ მიდის და ეს მირონცხებული ისიც უნდა გაუთვალისწინოთ ეს მონღოლთა იმპერიაში ხდება მონღოლთა იმპერიაში შედის საქართველოს ხო ამ პერიოდში შედის და რეალურად ყუთლუბუღას აი ეს საქციელი ჩვენება ისე რომ თითქოს ეს იყო მისი მზაკრული გეგმა რომლითაც ერთი მონღოლებს დაუმორჩილა მთელი საქართველო ამ დამპალმა და მეორე ამით პირადი ანგარიშწორების ის იყო რა ქვია ეს გამოვლინება და ამით კვლავ საკუთარი ძალაუფლება განადიდა, იმიტომ რომ თავიდან მოიშორა ასე ვთქვათ დემეტრე თავდადებული, რომელთანაც კონფლიქტი აქვს, ხო? ესე არის თითქოს ნაჩვენები. ანუ სადუნ მანკაბერტელის, ანუ მამამისის გზასე დგას ჩაოლებებად ყუთლუბუღაც, ისიც საკუთარი ინტერესებისთვის მონღოლების ხელით რაღაცებს ჩალიჩობს და მეფეს კლავს. და თითქოს ამაში ყუთლუბუღა ცალკე დგას მონღოლების მხარეს და მეორე მხარეს დგას დემეტრე თავდადებული და ის დიდებულები, რომლებიც მის მხარეს არიან. მაგრამ საინტერესო რა არის? რა ხდება ამის შემდეგ? ყუთლუბუღამ ესე იგი, რა ქვია, წავიდა თავის რაც უთხრა ყაენს, ის შეასრულა. ანუ დასავლეთ საქართველოსთან გადმოიყვანა ვახტანგი. ვახტანგ მეორე. ვახტანგ მეორე გადმოიყვანა, რომლის წინაშეც ფიცი დადო თელმა აღმოსავლეთ საქართველოს არისტოკრატია. და მერე ყუთლუბუღამ თანამდებობა ათაბაგობა დაიბრუნა და მერე ისე ნარკოებს რო დავესესხოთ, სადუნივით ესე იგი კვლავ აღზევდა. ანუ ესეც სადუნივით მედროვე უერონებო ქეშქოშელა. მაგრამ საინტერესო რა არის, იცი? იმავე ნარკოებში და ეს ნარკოები დგას სწორედ ჯავახიშვილის, ბერძენიშვილის და მათ ასე ვთქვათ ნაშრომებზე. იმავე ნარკოებში ჩვენ პირდაპირ ვკითხულობთ, რომ ესე იგი ვახტანგის გამეფებაზე რომ დადეს ფიცი დასავლეთ და აღმოსავლეთ საქართველოს ფეოდალებმა, ეს ფეოდალები ვახტანგში ხედავენ აღმოსავლეთ და დასავლეთ საქართველოს გაერთიანების საშუალებას. ანუ პირდაპირ წერია ციკში, მათ ვახტანგის გამეფება დასავლეთ და აღმოსავლეთ საქართველოს პოლიტიკური გაერთიანებას საშუალებად მიუჩნევიათ. ანუ რა გამოდის, რომ ყუთლუბუღამ წამოაყენა კანდიდატურა, ყუთლუბუღამ წამოაყენა კანდიდატურა, რომელიც დანარჩენი პოლიტიკური ელიტისთვისაც არის გამაერთიანებელი ქვეყნის. ანუ კაი გაუკეთებია ამას, ხო? ხო, თან იცი რა არის, ეს ნებით გააკეთა თუ შურის ძიებით განწარებულო დემეტრეზე, ხო, ამ შემთხვევაში მთლიანობაში ესე გამოვიდა, რომ საქართველოს გაერთიანებას დაიწყო რა. ხო, მორალური შეფასებებია, კაცო, ეს რითი გააკეთა, სხვა არის, მაგრამ ისე დახატვა რომ აი მაგის ხაზგასმას ვაკეთებ რომ ისე დახატვა რომ ეს ყუთლუბუღას პირადი ინტერესით შუღლით გამოწეული რაღაცაა და
ამ დროს ანუ მისი ეს იდეა და მისი ეს სქემა, გეგმა, მახინაცია არის ცალკე მდგომი და ის იდეაში უპირისპირდება დანარჩენ ქართველებს, რომლებიც არ არიან ესეთი ცუდები და პირიქით მეფის მხარეს უნდა იყვნენ და პირიქით დემეტრეს ხალხია, როგორც მანამდე რაც წერია ყველგან, ხო? უცებ აღმოჩნდა, რომ ეს ხალხი თურმე ყოთლობუღას იდეას მოსწონთ. იმიტომ რომ ისე დაიფიცეს ახალ მეფესთან, რომ არავის პროტესტი არ გამოუთქვამს იმაზე, რაც მოხდა. არანაირად არ ყოფილა არანაირი პროტესტი, მათ ფიცი დადეს, მერე წავიდა ეს ვახტანგი იმაში, რა ქვია, ყაენთან და ყოველი საქართველო დაუმტკიცა ყაენმაო, ანუ აღმოსავლეთ დასავლეთ საქართველო დაუმტკიცა მთლიანად, ანუ გააერთიანა საქართველო. ეხლა აქ შეიძლება ვიღაცამ თქვას, რომ ეგ პირიქით ცუდია. ცუდია, იმიტომ რომ დასავლეთ საქართველოში არისო ილხანთა ბატონობა და ის თავისუფალი იყო და ამ გაერთიანებით დასავლეთ საქართველოს შევიდოდა იმაშიო, რა ქვია, ყაენის, ანუ ილხანთა საყაენოს ქვეშევდომობაშიო. მოდი ესე ვთქვათ რა, ცნობიერებაში ის მარტო აღმოსავლეთ საქართველოს მეფესაც კი ნიკოფსიდან დარუბანდამდე მეფეთ და ეგრეთ მოიხსენიებენ ქართული საზოგადოება. იმიტომ რომ ქართული საზოგადოებისთვის პირველ ხარისხოვანი ამ შემთხვევაში არის ის, რომ იდეაში ქვეყანა იყოს ერთიანი პოლიტიკურად და იქ იქნება თუ არა ყაენის ბატონობა ამ შემთხვევაში, ანუ ყაენის ქვეშევდომობის პირობაშიც ქართული საზოგადოებისთვის უფრო მისაღებია იყოს პოლიტიკურად ერთიანი ვიდრე დაშლილი. და ამის ნიშანი არის ეს, რომ ვახტანგის წინაშე ფიცდებენ ყველანაირი ზედმეტი, ასე ვთქვათ, იმის გარეშე, რა ქვია, პრობლემების გარეშე და თვითონ დავით ულუც არის, დავით ნარინი უფრო სწორად, ამ დროს დავით ნარინიც ამის თანახმა, ხო, აბა ვინ წართმევდა იმ შვილს, ანუ დავით ნარინთან შეთანხმებულად ხდება ეს ყველაფერი. ანუ დასავლეთ საქართველოს და აღმოსავლეთ საქართველოს გაერთიანება შეთანხმებული უნდა ყოფილიყო დავითთან. ისიც აღსანიშნავია, რომ ისიც უნდა თქვათ ხუთლუბუღაზე, რომ შემდგომში ხუთლუბუღა არ მოეწონა მაინც და მაინც ვახტანგის მართლობა, ანუ მას უფრო წარმოედგინა, რომ მეტნაკლებად მასზე იქნებოდა დამოკიდებული ვახტანგი, მაგრამ აღმოჩნდა, რომ უფრო ძლიერი ფიგურა იყო, ვიდრე ერთი შეხედვით ჩანდა და შემდეგ ხარი დაუჭირა დემეტრეს ვაჟს, დემეტრე მეორეს ვაჟს, დავითს, ხუთლუბუღამ. აი ეს საინტერესო მომენტია, რომ მე გარდაიცვალა ვახტანგი და მალე მოკვდა. და ერთი შეხედვით, ხო, მან ხუთლუბუღამ მამამისი გაწირა, გაუგზავნა მოღოლებს, მოაკვლევინა და ამის შესახებ იცის მემატიანი და შეძმებამისად იციან იმ დროის საქართველოში, ხო? და შემდეგ მის შვილს უჭერს მხარს და მოკავშირეები არიან დემეტრეს ვაჟი დავითი და ხუთლუბუღა ერთმანეთთან, რომ დავითი აიყვანოს ტახტზე. აი ასეთი ეს როგორ დეტალია, ამას მახსენდა ჩვენი წინა პოდკასტი, როცა ორბელები და დემნა არიან შეკავშირებულები, როცა ორბელებს ბრალი ედებათ დავით მეხუთის ძმაში, კვლელობაში, ხო? მოწაფლაში. აქ ხუთლუბუღა მამამისის ბუღამდია. მოკლა დავითის მამა და მერე დავით, ანუ დავითმა არიცის, რომ ეს რა ქვია, უთლუბუღაა გარეული მამამისის სიკვდილში. და მაინც ხო, აქ ცოტა აქაც რა საჭოჭოანო გარემოებაში აღმოჩნდა რა ეს ისტორიული წყარო ფაქტობრივად, რაღაც დეტალები აქ ჭირდება და მოტივიტი წყაროები, რომ აი ეს ამბავი ცოტა მეტად კიდე უფრო ფართო თვალსაჩინო მოგვეცეს, რომ გაანალიზო. აი ცოტა რთულია ამ შემთხვევაში აქ მიდგომა, რანაირად ხდება აი ეს. ასეთი ელემენტარული, ხო, მამას გიკლავს ერთ-ერთი ფეოდალი და შემდეგ ეს ფეოდალი შენ გიჭერს ხარს იმის შვილს სამეფო ტახტზე. როცა რომელიც ერთ დროს შენ ჩამოგაგდო ფაქტობრივად. აი ცოტა ის არის, ხო, მაგრამ შუა საუკუნეების რეალობისთვის შეიძლება ეს იმდენად არ არის კიდევ აი როცა სამეფო ტახტზეა კიდე საუბარი და ძალაუფლებისთვის ბრძოლაზე იმენად უცნაურად არ გვეჩვენებს მორალური პრინციპებიდან გადმოსახედიდან დღეს შეიძლება ჩვენ გვეჩვენებოდეს რომ რაღაც ან არის, ხო, მორალური შეფასება არასწორი არის. იქ პოლიტიკურად რა გათვალეს მერე იქ დავითმა და ყუთლუბუღამ იგივე თუნდაც, ხო? ეგ სხვა საკითხია, ასე ვთქვათ რა. მაგრამ რა ვიცი, აი
შეფა ეხ ყუთლუბუღა რო და ყუთლუბუღა დაუგუგლე რა უცბად ეხა სანამ ლაპარაკობდი და პირველი ნუ ამ შემთხვევაში Google-ში არა Microsoft Bing-ი არა საძიებო სისტემა არის რა თქო არის მაგრამ არა უშო და პირველი რატომ დასაჯეს სიკვდილით დემეტრე თავდადებული ესეთი ეს არის ა სტატის სათაურია და ესეთი ქვემოთ რომ ამონარიდია ხოლმე რა სადუნის ვაჟი ყუთლუბუღა მამამისზე არანაკლები გაიძვერა იყო ესეთი ის არის რა ქვია ფრაზა ხო ე ბოლო ეს თებო თემაზე რაზეც საუბრობდი რომ შევაჯამოთ ესე იგი ყუთლუბუღას თუნდაც ის რომ თქვათ მოაკვლევინა მან დემეტრე და მე მგონია რომ ყუთლუბუღას გარეშეც იგივე ბედი ეწეოდა მას ხო ეგებოდა ბრალი ბუღას შეთქმულების მხარდაჭერაში რასაც მორალური ისიტუალისტინებდა რომ ყველას ჯიდნეთ ვინც კი რამე კავშირი ქონდა ხო ვიღაცა შეუძლებს რომ მაშინ რატომ არ დასაჯეს სიკვდილით დავით ულუ როცა აუჯანყდა იმას რა ქვია მონღოლთა ყანს აქ ძალიან დიდი განსხვავება იქ დავით ულუს აჯანყება თუნდაც ამ შემთხვევაში შეიძლება იყოს მონღოლების ბატონობისგან თავის გათავისუფლებისთვის გამოსვლა ხო სამხედრო და ეგ სხვა არის და დავით ულუს სხვა რქონია პრეტენზია იმაზე რომ ყაენი უნდა ჩამოეგდო და თვითონ გაყაენებულიყო ან სხვა გაეყაენებინა ის თავისი პოლიტიკური ერთეულის გათავისუფლებისთვის იბრძოდა და ეგ სულ სხვა არის მაგ დროს არ არის ვალდებულება რომ სიკვდილით დასაჯო და ოდესაც შენ შიგნით საყაენოში შიგნით ტახტზე გამოთქვა პრეტენზიას და ცდილობ რომ არსებული ჩამოაგდო და შენ დაჯდე აი ეგ სულ სხვა სიფთხეა ამიტომაც ამავე დროს გავიხსენოთ ვინიცავდა დავით ულუს იქ სადუნ მანკაბერდელი რომელმაც ისე მოაგვარა ყველაფერი რომ პრობლემები აღარ ო არაფერი არ დამკრებია მეფეს და ყუთლუბუღას ეს კანდიდატურა რაც შეეხება ამის ასევე გაიძვერობით და ისე გააზრება რომ თითქოს ეს მხოლოდ მისი გადაწყვეტილება რომ შური იდიოს დემეტრეზე და აღარც ის რა ქვია და ვახტანგის გამეფებით კლავ მთელ საქართველოს გამოაპოვებინოს ბატონობა მონღოლებს და შესაბამისად თვითონ როგორც მონღოლების კაცი იყოს მთელი საქართველოს ბატონ ბატრონი და ეს თურმე მხოლოდ მისი ნაბიჯია წინააღმდეგობაში მოდის იმასთან რომ მთელი აღმოსავლეთ საქართველოს პოლიტიკური ელიტა ფიცდებს მის წინაშე, ანუ ვახტანგის წინაშე და ისინიც ხედავენ ქვეყნის გამაერთიანებელს ამ ადამიანში, ვახტანგში და მათთვის ქვეყნის გამაერთიანება თუნდაც მონღოლთა ბატონობის ქვეშ არის ძალიან მნიშვნელოვანი. ასე რომ თამაცე, ეს არ არის ძალიან შორი პერიოდი, როცა დავით ნარინი და დავით ულუ თავიდან ერთად მეფობდნენ და შემდეგ გადავიდა დავით ნარინი, ანუ რაღაცა უცხო დინასტიის მასალ მოსვლა კი არ არის ეს რა, ერთი ოჯახი მეფის მეფის შვილია ჩვეულებრივად, ანუ ეს ვიღაცა არ მოხავს. ო, დავით ნარინი არის ქართველების მონღოლების მიერ, რა თქმა უნდა, და ქართველების მიერვე აღიარებული მეფე. თან გაუთვალისწინოთ, რომ დავით ნარინი არის უფრო ლეგიტიმური მემკვიდრე ქართული თვალსაზრისით, ამ შემთხვევაში და ქრისტიანული გადმოსახედიდან, ვიდრე დავით ულუ, იმიტომ რომ დავით ულუ იყო უკანონო შვილი. ლაშა გიორგის და ის იყო რუსუდანის პირდაპირ მემკვიდრე. შესაბამისად, დავით ნარინი უნდა გახდარიყო მეფე. ეს იმ მეფის პირდაპირ მემკვიდრეა დავით ეს ამ დავით ნარინი რომელიც ლეგიტიმურად ცნეს მეფეთ თელმა საქართველოს ცნო მეფე თელმა საქართველოს და არავის არ გახსენებია ლაშა გიორგის სიკვდილის შემდეგ დავით ულუ შემდეგში დავით ულუ რომელიც თავსაფარებდა იმაში რუმის საზღო დამალულ რუმის საზღოში დამალულ რომ არა ის გაჭედვა ასე ვთქვა დავით ნარინის ყარაყორუმში ვერც ვერასდროს ვერ გახდებოდა მეფე დავით ულუ. ასე რომ ვიღაცა არ მოყავს. ძალიან სწორად შერჩეული კანდიდატი მოყავს, მე თუ მკითხავ. ყუთლუბუღას. იმიტომ რომ აი სრული გარანტია არის, და რომ ხარდაჭერა ექნებოდა ვახტანგს ამ შემთხვევაში იქ. მე იმიტომ გადმოყავს, იმიტომ რომ ვახტანგი არის ლეგიტიმურია ამ შემთხვევაში და შესაბამისად ის უშუალოდ მის და რუსუდანის მემკვიდრის დავითის
შთამომავალია შეიძლება მაგალითად მას აქვს ლეგიტიმური უფლება საქართველოს ტახტზე. ამიტომაც არის რომ ძალიან მარტივად მიიღო აღმოსავლეთ საქართველოს ძირითადმა ფეოდალებმა მისი გამეფება. ესე ხუტლუბუღა როგორ დაამთავრა ბოლოს ის თქვა დავით დემეტრეს ძე ბოლო-ბოლო გაამეფა მან, იმიტომ რომ ვახტანგი გარდაიცვალა და დავითი ავიდა ტახტზე და მის დროს იმდენად გაძლიერდა ხუტლუბუღა რომ მეფესავით იქცეოდა ასეთი ცნობა არის აქ. ანუ ამ შემთხვევაში მიუხედავად იმისა, საქართველოსში ასეთი ფიგურები იყო პერიოდები, როცა ძლიერდებოდნენ მეფესავით. მეფე აქედან არავინ არ გამხდა რა და დინასტიისთვის არავის ცხელი არ უხლია ამ თვალსაზრისით. ანუ მეფე და ის რომ ბაგრატიონები უნდა იყვნენ საქართველოს მეფეები, ამ დინასტიას არ ეხებიან სხვა და გარეშე საგვარეულოები ამ თვალსაზრისით. ისინი ცდილობენ თავიანთი გავლენის გაძლიერებას, თავიანთი მიწების გაზრდა საშენი, მაგრამ ხელს არიღებენ მეფეზე, ანუ ისინი არ მიდიან რეგიციძე და არ მიდიან დინასტიის დასრულებაზე, ჩამოგდებაზე. შესაბამისად ასე არ მოქცეულა არც ხუტლუბუღა. რაღაცნაირად ისე მე მაგონებს, აი თუ გიორგი სააკაძის პიროვნებაზე მიდის იქ დიდი ჯაბაასი, რომ ის შეგვეყნისთვის კარგი იყო თუ ცუდი იყო და შემდეგ, არაზუს არ მინახავს მსგავსი საუბრების სადურ მანკაბერდეზე, რომელიც ერთ პიროვნულად ცუდია. და არა, გიორგი სააკაძე არის კარგი, რაღაც თვალსაზრისით და რაღაც თვალსაზრისით ცუდი და მიდის დავარო, კარგია თუ ცუდი და აი სადურ მაკაბედელი პირდაპირ ცუდია. მიუხედავად იმისა, რომ მასე ესეთი წყაროები რაღაც კონტროვერსიულია, ხო? და იგივე ხუთი ანუ აღარ არის მე ჩაძიება. ჩვენ იდეაში ახლა მე ამ პოდკასტში ცოტა ისე გამოვიდა, რომ თითქოს აუ სადურ მანკაბერდელი არის ჩვენი ფავორიტი და ხუთლუბუღა ჩვენი ფავორიტი პერსონა იმაში, რა ქვია, საერთო საქართველოს ისტორიაში. ეგრე არ არის, ეგრე არ არის რა უკვე, რა მე ესე ვამბობ ხოლმე, რომ მეტყვია რომ ვინ არის შენთვის საყვარელი ვიღაცა საქართველოს ისტორიიდან, რავი, რაც უფრო გავიზარდე ასე ვთქვათ როგორც ისტორიკოსი, აღარ ადრე მყავდა ხოლმე რა, რომ აი ეს მაგრამ მე ძალიან რთულია დასახელება ასე. აღარ არის ხოლმე, იმიტომ რომ ეგრე აღარ ვაფასებ, რომ აი კაი ცუდი თეთრი შავი კეთილი ბოროტი და უბრალოდ იმდენად მიჭერილი იყო ასე ვთქვათ სადურ მანკაბერდელზე, რომ შეიძლება მსმენელს ეგონოს ჩვენს საუბარში, რომ ჩვენ ძალიან მივაჭირეთ პირიქით რა, ანუ უკუქმედება პირველ ეტაპზე ეს ლოგიკურია და ასე ვთქვათ გასაგებია, რომ ცოტა შეიძლება ისე ძალიან ადვოკატად დავუდექით სადურ მანკაბერდელს. ეს იყო ვიზანი ამ პოდკასტის ახლა, რომ იქიდან იმხელა ბრალდებებია, რომ ცოტა ახედანაც ხისტად და ისე უნდა და შემდეგ შეიძლება რაღაცა დაბალანსებულად განიხილო ეს კაცი, რომ რაღაცაში რაღაცა ყველაფერს დაარქვა სახელი. ეს ყველაფერს შეზავდეს მონეჩი, როცა აკადემიურად უნდა ჩამოყალიბდეს ბიოგრაფია. იმ ეპოქიდან გამომდინარე არა ის, რა ქვია. სადული იმსახურებს ერთ ბიოგრაფიულ, ის ისტორიულ ბიოგრაფიას, სამეცნიერო აკადემიურ ბიოგრაფიას იმ თვალსაზრისით, რომ მისი პიროვნების გარშემო და მისი გადმოსახედიდან და იმ წყაროებით, რაც მის გარშემო არსებობს, ჩვენ შეგვიძლია აღვადგინოთ არა მარტო სადულ მანკაბერდელის ბიოგრაფია, არამედ მონღოლური პერიოდის საქართველოს ისტორია. ის რა ხდება ამ პერიოდის საქართველოში, რა პოლიტიკური ის სიტუაცია, რა სოციალური, ეკონომიკური, ადამიანთა საზოგადოება როგორ არის მოწყობილი, როგორი ურთიერთობა აქვს მეფესა და ფეოდალს ერთმანეთთან, აზნაური რას ნიშნავს ამ პერიოდში, ყმის გაგება როგორია, მე როგორ შეიძლება გაძლიერდეს უცხო იმისთვის იმპერიის კარზე, თქვათ დაწინაურებული ადამიანი თავის სამშობლოში, იმას რა გავლენები შეიძლება ჰქონდეს, როგორ გამოიყენოს ის თავისი ცოდნა და გარკვეული უნარები სხვადასხვა საქმეში. ძალიან საინტერესო პერსონაჟი, აი მაგალითად არსებობს ასეთი წიგნი, თამთა სამყარო ქვია, ეს არის ერთ-ერთი ქართველოლოგის დაწერილია, ახლა გეტყვით, ოქსფორდის უნივერსიტეტმა გამოსცა, უფრო კემბრიჯის უნივერსიტეტმა გამოსცა უბრალოდ. ძალიან საინტერესო, ენტონი ესტმონდი არის ასეთი ქართველოლოგი, მან დაწერა ეს წიგნი და ის თამთა მხარგრძელი, რომელიც ხლათის სულთანზე იყო გათხოვილი და აი ამ ქალის ცხოვრების ისტორია გადმოსცა ენტონი ესტმონდმა, ამ ქალის ცხოვრების ისტორიის ფონზე გადმოსცა იმ დროინდელი მონღოლთა იმპერიისა და ახლო აღმოსავლეთის ისტორია. და ეს არის უაღრესად საინტერესო მიდგომა, რომ ბიოგრაფია, ადამიანის ბიოგრაფია შეიძლება ეპოქის შემსწავლელი, ძალიან ფართო თვალსაჩინის გამხსნელი იყოს. ამიტომაც აი ესო ფიქრობ, რომ ასეთი ისტორიული პირები, როგორც არის სადურ მანკაბერდელი, მე საერთოდ არანაირი
შეფასებას არ ვაკეთებ ხოლმე, როცა ასეთ ბიოგრაფიას წერო, აი ეს კარგი ადამიანი იყო თუ ცუდი ადამიანი იყო და მორალურად გარყვნილი იყო თუ მას უსპეტაკესი არავინ არ იყო, ამას არასდროს არ დავწერ მე აკადემიურ ბიოგრაფიაში, რა თქმა უნდა, და არც ვემხრობი ამას და არც დღევანდელი ჩვენი განხილვა არ ემსახურებოდა იმას, რომ ვიღაცას რაღაცა ჩამოვრეცხოთ. არა, უბრალოდ ჩვენ გვინდა ვაჩვენოთ, რომ ეს ადამიანი უბრალოდ არის ადამიანი, ჩოულებრივი, თავისი კარგი, ცუდი, არ არის ეს რაღაცა ცალმხრივად ბოროტი საურონივით და ასავით, ხო, მელკორივით და აბსოლუტურად კეთილი რაღაცა ელფების ლორდივით. ის არის ადამიანი, ჩოულებრივი თავისი სიზუსტეებით, თავისი ღირსებებით და ასე შემდეგ. და ასე უნდა მივიღოთ ის და თავისი დროის გადმოსახედიდან შევაფასოთ მისი ბიოგრაფია, მისი მოღვაწეობა, რის შედეგადაც ჩვენ მეტნაკლებად წარმოდგენა შეგვექნება იმაზე, მის მოტივაციაზე და იმდროინდელი საქართველოს ისტორიაზეც. ასევე ჩემი აზრით, აი ეს არის სწორედ ამ მსგავსი ბიოგრაფიების შესწავლისა და თუნდაც დღევანდელი პოდკასტის ჩაწერის მიზანი. და ასევე მე ვიტყოდი, რომ ეს კარგი ფორმატია ჩემი აზრით და შეგვიძლია რომ მსგავსი ფორმატით სხვა ქართულ ისტორიულ პირებზეც გავაკეთოთ. იმედია რომ შენც მოგეწონა ეს მსგავსი მიდგომა და შეგვიძლია ავირჩიოთ რამდენიმე ისტორიულ პირი და შემდგომში ამ წლის მანძილზე განვიხილოთ მათი ბიოგრაფია, როგორც ამ შემთხვევაში. თუმცა მე ამ მიმართულებას პოდკასტში დავარქმევდი ისტორია პიროვნების წინააღმდეგ. ანუ ჩვენ მინდა წინააღმდეგობრივი ადამიანები განვიხილოთ, ისეთები, რომლებზეც არსებობს აბსოლუტურად უარყოფითი წარმოდგენები, ან ძალიან უცნობი არის ჩვენთვის, მაგრამ სინამდვილეში წყაროები გვაძლევს საშუალებას, რომ გავეგოთ თუ ვინ არის და რას წარმოადგენდა ეს. აი ასეთი ადამიანების წარმოჩენა იქნება ამ პოდკასტების მიზანი და ეს იყო პირველი ეპიზოდი ისტორია სადუ მანკაბერდელის წინააღმდეგ და იმედი მაქვს, რომ სმენელს მოეწონება დღევანდელი საუბარი. მალე დაგიბრუნდებით, მადლობას გიხდი ნიკა სტუმრობისთვის და აბა მომავალ შეხვედრამდე. ახლა მოდი.